Ήρθαμε στο ζητήμα των Παπαϊλάς, Μοξάνη Χριστούς. Σχέσαμε σάχητ μήντα πουά αυτοίλε πλατρόμ. Ες αρις θέμα, ρομελζέτς, με πήχη Δαουίτ, εσού αχλαχαν στά, ის არეთუძნება, ასე ვთქვათ, დიდი ხნის ნააზრებს ან რაიმე ჩემ წინასწარ არსებულ ნაწერს და ახლა გამომდინარე მე თვითონ ბევრი ასე ვთქვათ ლაკუნები მექნება ამ თემასთან დაკავშირებით ზოგადად და მივესალმები ყველანაირ შემოთავაზებას კითხვა პასუხის რეჟიმში ეს ერთი აუცილებლად ვახსენო და მეორე უნდა ვახსენო რაღაცა დონეზე საერთოდ იმ პროექტის აბსურდულობა რომელიც სათაურში აღწერილი რადგან 200 წლიანი მიმოხილვის ჩატება საათში, საათნახევარში ძალიან რთული და მეცნიერულად თქვათ პასუხისმგებლოა, მაგრამ რა ვიცი, მეც შევერწნებ ქართული საჯარო ლექციების ტრადიციას SNFL და შევერწნები, რომ ძალიან ფართო მიმოხილვა დავაკეთო. Да, შესაძლო აქედან მაინც რაღაცა საინტერესო წარმოიშვას. Да, ასევე უნდა დავამატო, რომ გამომდინარე იქიდან, რომ დროის დიაპაზონი, რომელსაც მე დავფარავ, არის ამხელა, აბსოლუტურად შესაძლებელია, რომ სხვა ვიღაცა მეცნიერმა, ან სხვა ლიტერატურაცოდნემ დაფაროს ამ თემასთან მიმართებაში სულ სხვა მაგალითები, ხო? ანუ ის მაგალითები, რომლებსაც მოვიყვან მე დღეს, ღრმად სუბიექტურია, გამომდინარე ჩემი პირადი გამოცდილებიდან, ჩემი პირადი, ჩემი პროფესიული კომპეტენციიდან და სულ არ გამიგვირდებოდა, რომ ვიღაცა სხვა ადამიანმა სულ სხვა ხაზით წაიყვანოს ეს თემა, რომელზეც მინდა დღეს მე საუბარო. ხო, ანუ დღეს ვიქნები გარკვეულწილად სუბიექტური და ასევე კიდე ერთ რაღაცას დავამატებ. ძირითადად ამშვევია ხოლმე მე მორალიზება, ასე ვთქვათ, ხო, და სწორი და არასწორი რაღაცებზე საუბარი. რა არის სწორი, რა არის არასწორი, მაგრამ დღეს ლექციის დასასრულისას გადავდგავ ასეთ ნაბიჯს და ვითვლი, რომ რაღაცა არის რაღაცაზე ნაკლებად სასრულელი ლიტერატურაში და შემოგთავაზებთ ალტერნატივას, რომელიც ჩემის აზრით ჩვენ გვაყრია და რომელიც უკეთესია იმაზე, რაც გვაქვს. შესაბამისად, ბოლოში პატარა ესეთი რა არის კარგი და რა არის ცუდის ნაბიჯიც მეთნება. რასთან ცხადია, მარტივად შესაძლებელია არ დათანხმება, ხო? კარგით, მაშინ დავიწყოთ უშუალოდ ჩვენს თემას და როგორც გითხარით, არბიტრალურად ჩემი პროფესიული ჩარჩოებიდან გამომდინარე, მე მინდა ამ თემაზე, ანუ სიგარების რეპრეზენტაციაზე საუბარი დავიწყო კარამზინის 1792 წლის მოთხრობიდან, რომელსაც ჰქვია საბრალო ლიზა. ზოგადად მე რუსულ ლიტერატურულ მე-19 საუკუნეს დავიწყებდი ამ მოთხრობით. ანუ მე-19 საუკუნის რუსულ ლიტერატურა ჩემის აზრით იწყება 1792 წელს, რადგან საუკუნეები იშვიათად ლიტერატურულ ნათურებზე, როდესაც ვსაუბრობ, საუკუნეები იშვიათად ემთხვევა უშუალო საუკუნის თარიღებს. ამ შემთხვევაში რუსული რომანტიზმის
ყველაზე მნიშვნელოვანი ტექსტი, რომელიც შეიძლება აღვქვათ როგორც ათვლის წერტილად, არის კარამზინის მოთხრობა „საბრალო ბიზა“. ორიოდე სიტყვა მის შესახებ, თუ ვინ იყო ნიკოლა კარამზინი. კარამზინი იყო რუსი იმპერიული მსახური, რომელიც რუსთა უმეტესობისთვის და ისტორიკოსთა უმრავლესობისთვის კულტურულად ზოგადად დღეს ცნობილია როგორც საკმაოდ კონსერვატული ნაშრომიდან რუსეთის სახელმწიფოს ისტორია. მაგრამ საქმე იმაშია, რომ სადაც კარამზინი იყო პოლიტიკურად კონსერვატორი, ლიტერატურაში ის იყო უაღრესად პროგრესული. და მისმა პროგრესულმა ლიბერალურმა, შეიძლება ითქვას, მიდგომამ ლიტერატურისადმი შემოიტანა რუსეთში ის მნიშვნელოვანი ბირთვი, რომლიდანაც განვითარდა რომანტიზმი. ეს ეხება პირდაპირ რუსეთში სენტიმენტალიზმის, როგორც ლიტერატურული მიმართულების შემოტანას. კარამზინამდე სენტიმენტალიზმი განვითარებული იყო განსაკუთრებით ინგლისში და რუსულ მკითხველებზე, რიჩარდსონის კლარისამ და ამელა მიქონია დიდი გავლენა. ეს არის ინგლისელი მწერალი რიჩარდსონი, რომელმაც დაწერა ეს ორი ნოველა, ასე ვთქვათ, რომელიც არის უაღრესად გაშლენტილი ამ სენტიმენტალიზმის ელემენტებით, რომელიც ძირითადად ეხება გრძნობებს და გრძნობების განვითარებას. და კარამზინმა ამ მიმართულების შემოტანით რუსეთში რეალურად პირველად რუსულ ლიტერატურის ისტორიაში შემოიტანა რუსეთში გრძნობის ენა. ანუ 1792 წლამდე რუსეთს არ ჰქონდა ენა, რომლითაც შესაძლებელი იყო გრძნობაზე და სიყვარულზე საუბარი და აზროვნება, რომელიც არ იყო კავშირში ბიბლიურ ენასთან. ერთადერთი ენა, რომელიც არსებობდა, რომელზეც ჩვენ შეგეძლო გემიშჯელა და გესაუბრა სიყვარულზე, იყო ბიბლიური ენა. სეკულარული სიყვარულის და გრძნობების, არამხოლოდ სიყვარულის, არამედ ზოგადად გრძნობების ენა არ არსებობდა. აი ეს შემოაქვს კარამზინს მოთხრობით „საბრალო ბიზა“ 1792 წელს, და სანამ მოთხრობას მივადგები, იმასაც ვიტყვი, რომ ამ ენასთან დაკავშირებულია ასევე უშვა ამ მოთხრობასთან და ამ ენის შემოსვლასთან რუსულ ლიტერატურულ სივრცეში, ასევე დაკავშირებულია რუსული ენის გათანამედროვეობა. ანუ პირველად აი ამ წელიწადს იწყება რუსული ენის გათანამედროვეობა და საკმაოდ ცხარე პოლემიკა ენის შესახებ, თუ რა არის მისაღები რუსული ერისთვის მის ენაში და რა არა. კარამზინს შემოაქვს უამრავი თანამედროვე სიტყვა რუსულში, რომელიც დღეს ჩვენ რუსულის მცოდნეებს ვთქვათ, შეიძლება არც კი მოგვეჩვენოს კონტროვერსიალურად, მაგრამ მე 18 საუკუნის დასასრულს და 19 საუკუნის დასაწყისში ეს იყო დიდი ბჭობის და კონტროვერსიის და პოლემიკის საბაბი, და აქეთ მხარეს იყვნენ რუსი ენის, ასე ვთქვათ, კონსერვატორები, რომელთანაც წერილობით პოლემიკაში იყო კარამზინი. მოგიყვართ ჩემ საყვარელ მაგალითს. დღეს ჩვენ სიტყვა, რუსული სიტყვა „ვლიანიე“ არც კი გვეჩვენება როგორც რაიმე კონტროვერსიალურ სიტყვად, ხო? ჩვეულებრივი რუსული სიტყვაა. მაგრამ ეს არის სიტყვა, რომელიც უშუალოდ კარამზინმა შემოიტანა რუსულ ენაში და ცოტა რომ დაუფიქრდე, მიხვდები საიდან.
ეს არის ინგლისური სიტყვის influence პირდაპირი რუსული კალკი. Влияние. Influence. Хо, вливайте что-то куда. Ай, зу эси пайго, да эс ушвало ситква иго ერთ-ერთი იმ სიტყვათაგან, რომელიც აღშფოთებდა ორთოდოქს რუსებს და ორთოდოქს რუსულ საზოგადოებას, რომ რა ვლიანია, ხო არ გაგიჟდი, როგორი დასიმახინჯია. ჩვენთვის დღეს ეს რომელი რეზონანსული უნდა იყოს, ხო? იმიტომ რომ საქართველოშიც არის ასეთი დებატები მეცხრამეტე საუკუნეშიც და დღესაც. მაგრამ საბოლოო ჯამში კარამზინი გამოდის გამარჯვებული და იქმნება ის ენა, რომელსაც მერე საბაზისო ენად იყენებს პუშკინი და უკვე ავითარებს რუსულ ენას კიდევ უფრო. მაგრამ ის იდეა, რომ პუშკინმა განავითარა რუსული ენა, მცდარია. ხო, ანუ პუშკინის ბაზა იყო კარამზინი, რომლის გარეშეც შესაძლოა ვივარაუდოთ, რომ პუშკინის ენა შეუძლებელი იქნებოდა. კარგი, მაშინ დავუბრუნდეთ ამ მოთხრობას და სიგარებს და სიგარებს როგორც იდეას. მოთხრობის შეშინარს ძალიან მოკლედ რომ აღწერო, მოთხრობა არის იმაზე, თუ როგორ უყვარდება ერთ ქალაქელ თავადიშვილს სოფლელი ყვავილების გამყიდველი, ხო? ლიზა, როგორ აქვს მასთან საზაფხულო, ზაფხულის რომანი და მერე როგორ მიატოვებს მას ამ ზაფხულის შემდგომ. რადგან მოთხრობის დასასრულს გასაგები ხდება, რომ თავადიშვილის და დღეთი ქალის სერიოზული დაწყვილება შეუძლებელია და ამაზე სერიოზულად ხო, ანუ კეთილად ამის დასრულება შეუძლებელია, რის ნიადაგზეც ლიზა იკლავს თავს და ამითი თავდება მოთხრობა. აღსანიშნავია, რომ ეს მოთხრობა თავის დროზე გამომდინარე მისი სიახლიდან, რომლის კონტექსტის ამწუთას აღწერე, ისეთი გავლენიანი იყო, რომ რა ვიცი, დღეს ესეთი გავლენა სანატრელი იქნება ნებისმიერი ავტორისთვის. რამოდენიმე დოკუმენტირებული მაგალითია იმისა, თუ ანუ რეალურ ცხოვრებაში როგორ წავიდა რამოდენიმე შეყვარებული, ანუ გუნდა ტეხილი შეყვარებული და დაიხრჩო თავი მართლა იმ ტბაში, სადაც სავარაუდოდ მოთხრობაში დაიხრჩო თავი ლიზამ. ანუ ხალხი მართლა მოვდა ამ მოთხრობის გამო. რას აკეთებს ეს მოთხრობა, ხო? ანუ ეს მოთხრობა, რომ დავიყვანოთ ერთ წინადადებამდე, ეს არის მოთხრობა, რომელმაც ასწავლა რუსულ საზოგადოებას როგორ ვიგრძნოთ, როგორ ვიყოთ ბრძნობიარები, ხო? ეს არის მისი სტანდარტული წაკითხვა. და ასევე ნიშანდობლივია ჩვენთვის აქ ის, რომ ლიზა არის დაბალი, ერთ-ერთი პირველი გმირი რუსულ ლიტერატურაში დაბალი ფენების წარმომადგენელი. მაგრამ ქართულ თარგმანში პირდაპირ ჩანს, რომ სიტყვა ბედნაეში კარამზინი ჯერ კიდევ გულისხმობს საბრალოს და არა ღარიბს. და რამე ასეთი პათოსი თუ შეიძლება მივაწეროთ ამ მოთხრობას, ჩვენთვის შეიძლება სასაცილო იყოს დღეს, მაგრამ ეს არის ის, რომ ღარიბებიც ხალხი არიან. და ეს არის გარკვეული აღმოჩენა. ხო, თურმე ღარიბებიც ბედნი დოჟდუტი, ხო, ესეთი დასკვნა შეიძლება გამოიტანო აქედან. მაგრამ მე მინდა, სანამ ამას დავტოვებ და ცოტა ბევრ დროს უთმებ ამ საბრალო ლიზას, სხვა შორის საშინელი მოთხრობა, ანუ არ მირჩევ წაკითხვას, თუ ლიტერატურული ინტერესი არ აქვს. მაგრამ სანამ ამ მოთხრობას მივატოვებ, ხო,
და ეს დინამიკა, ეს დინამიკას დავიმახსოვროთ ამ თავადი და მხარები ქალი. მე მინდა ამ მოთხრობის ცოტათი გაპოლიტიკურება და იმის გაპოლიტიკურება, თუ რას აკეთებს კარამზინი. და ეს უკვე ჩემი ორიგინალური თეზაა. იმ წაკითხვის წინააღმდეგ, რომ ეს არის მოთხრობა, რომელიც ასწავლის რუსულ საზოგადოებას, თუ როგორ იგრძნოს მან, როგორ ქონდეს გრძნობები, მე მინდა შემოგთავაზოთ ალტერნატიული წაკითხვა. და ეს საკითხი ეფუძნება შემდეგ მომენტებს, რომელსაც მე ვხედავ მოთხრობაში. მოთხრობაში ძალიან, მოთხრობაში 27-ჯერ თუ არ მეშრება, 27-ჯერ არის ნახმარის რუსული წამოძახილი აქ. ეს რუსული წამოძახილი აქ ყოველთვის ხვდება დაწყებული წინადადების, რომელიც დაწყებული წინადადების ბოლოში, რომელიც ფრაგმენტად თავდება სამ წერტილით. ანუ იწება რაღაც წინადადება, ის თავდება სამ წერტილით და ამ სამ წერტილის მერე არის ეს exclamation, ხო, წამოძახილი აჰ. ეს წინადადები ძირითადად არის ყველაზე მძაფრი ემოციური შარჟის მატარებელი წინადადები. ხო, და ახლობით ესეთი შინაარსისო და დაინახა მან ის და შეხედა მან თვალებში და მიუახლოვდა და გაუშვირა მისკენ ხელი და აჰ. და ეს მეორდება 27-ჯერ. სტანდარტული წაკითხვით და იმ წაკითხვით, რომ ეს არის მოთხრობა, რომელმაც ასწავლა რუსულ საზოგადოებას, თუ როგორ იგრძნოს მან, ეს შეიძლება წავიკითხოთ როგორც გარკვეული გარკვეული გრძნობების დაგროვება, გარკვეული გრძნობების ტრაექტორია, რომელიც ადის რაღაც სიმაღლისკენ, ხო? და რაღაც ორგაზმივით თავდება აი ამ გამოძახილში, ხო? გრძნობები დაგროვდა, წავიდა ისინი ზევით და ამოფეთქეს ამ ახით. მე ვკითხულობ ამ ახს ზუსტად ასეთი წაკითხვის საწინააღმდეგოდ, რომ სამწერტილიც და წამოძახილიც აჰ არის გრძნობების შეჩერების მეთოდი და არა მათი აპოთეოზური და საბოლოო გამოხატვის მეთოდი. და რისთვის ჭირდება ეს კარამზინს? კარამზინს მე ვამბობ იმას, რომ კარამზინს აქვს ორი მიზანი: არამხოლოდ გრძნობების განვითარება და გრძნობის ენის შექმნა, არამედ მათი მოდერაცია. იმიტომ რომ ჩვენ გჭირდება არა გრძნობის სწავლა მხოლოდ, არამედ მისი შეგოჭვაც. თან გრძნობას ვავითარებთ, თან მას ვბოჭავთ. რატო? ანუ რა ისტორიული რეალობიდან გამომდინარეობს ეს სურვილი? ჩემი საზრით ეს უკავშირდება პირდაპირ ფრანგულ რევოლუციას, რომელიც რუსეთში იყო აღქმული საკმაოდ მწვავედ და რომლის მუდმივი შიში ინტერნალიზებული იყო რუსული ელიტის მიერ. რომ ეს არის ის, ანუ ფრანგული რევოლუცია და ქუჩაში გიროტინებით თავის მოჭრები, არის ის, რაც არ შეიძლება რომ განმეორდეს აქ. და ვინ განახორციელა ეს? დაბალმა სოციალურმა ფენებმა, ხო? შესაბამისად, საჭიროა ჩვენ შევქმნათ ისეთი ქართადო ვინტილი, ხო? რომელსაც შიგადაში მოუშვებთ, რომ ის გრძნობები, რომლებიც დაგროვილია მასაში, გამოუშვად წესიერად. ერთ ჩემ ნაწერში საბრალო ლიზაზე მე ვხმარობ იკარუსის მითს ამის დემონსტრაციისთვის. იმიტომ რომ იკარუსის მითსაც ძირითადად დღეს ყველა კითხულობს როგორც იმის საფრთხის, იმ საფრთხის გაფრთხილებას, რომ ზედმეტად ამბიციური ნუ იქნები და ნუ გაფრინდები მზესთან ახლოს. ზესთან ახლოს თუ მიფრინდები, დაგიდნება ფრთები და ჩავარდები, მაგრამ არავის არ აღწევს, რომ ეს არ არის რეალურად ის
რაც სულს იკარუსის მამას დედალუს. დედალუსი აფხრებს იკარუს არა მხოლოდ და დაუცხრებული ფაქტი რა არის, რომ დედალუსი აფხრებს იკარუს არა მხოლოდ მზესთან ახლოს გაფრენასთან შესახებ. არამედ ისეუნება ამასეუნება სხვა რაღაცასთან ერთად. Ну გაფრინდები მზესთან ახლოს და ну გაფრინდები ზღვასთან ახლოს. რადგან ნაგისრელდება ფრთები და ჩამოვარდები. შესაბამისად როგორია ტრაექტორია, კი იკარუსი არ გვერდს დედალუსის რჩევას და მიფრინავს მზესთან აღმავალი ტრაექტორიით, მაგრამ როგორია ტრაექტორია, რომელთაც დედალუს მამის ფიგურას უნდა რომ მიფრინავდეს იკარუსი. ჰორიზონტალური. არც მზესთან, არც ზღვასთან. მოდერაცია არის დედალუსის გაკვეთილი. Da ara anti-ambitsiis, ambitsiis ken imartuli gaqvatebi. Ai amas akhortsieneps sabralo liza. Gamoushvit es gznobebi, magram ragatsa doneze shebochet isini. Imitoro brbo gharibta brbo ragatsa momentshi sashishia. Miukhedavat imisa ros bedne maitsuna tsavigitvat rogorts sabralo. კარგი, გავაგრძელოთ, გვეყოფა ახლა ამაზე, ანუ ბედნიერების ძალიან ბევრი პრობლემაა და უთმოთ, გავაგრძელოთ. ხო? მაშინ სად არის, არის თუ ხედავ თუ არა, ღარიბ გმირს თუნდაც საბრალოს რომანტიზმში, რომელიც მოდის რუსულ ლიტერატურაში სენტიმენტალიზმის მერ. პრინციპში დასაბუთებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ რომანტიზმში ღარიბი გმირი როგორც ასეთი არ არსებობს. მაგრამ მაინც რომ ავიღოთ პუშკინის ევგენი ონეგინი, ძალიან მარტივად ხედავთ, რომ სქემა, ელემენტარული სქემა და არა თქვათ შინაარსი ან რა თქმა უნდა ენა, ხო? ძალიან გავს საბრალო ვიზას. Убравод Евгений Онегинში Татьяна Ц ხო არის თავადიშვილი, მაგრამ სოციალური უთანასწორობა როგორც ერასცა, ანუ მამაკაცი გმირის აბროლიზაში, სიდიჟაში, ლიზაში, როგორც ერასცა და ლიზა შორის მაინც შენარჩუნებულია Евгений Онегинში. რატომ? იმიტომ რომ Татьяна Ларина არის სოფლელი თავადიშვილი. ხო? პროვინციალია ის და ეს უთანასწორობა, რომელიც პირდაპირ არის გამოხატული გლეხ ლიზასა და თავადიშვილ ერას შორის, აქ გადაყვანილია ცენტრ-პერიფერია, ცენტრ-პერიფერიის ან პროვინციის და მეტროპოლის დაპირისპირებაში პუშკინთან. და ტატიანას ასე ვთქვათ, თვით აღზრდა, რომელსაც ჩვენ ხედავთ ონეგინის განმავლობაში, არის სწორედ გარკვეულწილად პროვინციალიზმიდან გამოსვლა, ხო? რომელსაც ხათიშორის ის თავისი ნებისყოფის ნებისყოფით აწარმოებს და ნებისყოფა არის იდეა, რომელსაც დღეს მუდმივად მიუღუნდებით, იმიტომ რომ ჩემს აზრით ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კონცეფტი, როდესაც ჩვენ საუბრობთ სიღარიბეზე. მაგრამ ტაჭანაც თავისი ნებისყოფით გამოდის ამ პროვინციალიზმიდან, ანუ მე მისთხამინდა, რომ ტაჭანას არავინ არ აღზრდის ევგენი ონეგინში და ჩემს აზრით პატარა ჩარქო რო გავაკეთო სხვა სფეროდან, ამის გამო ტაჭანა ლარინა არის მე-19 საუკუნის რუსული ლიტერატურის ყველაზე ფემინისტური დღევანდელი გადმოსახედიდან, ჩემს აზრით ყველაზე ფემინისტური პერსონაჟი და არა ანა კარენინა ან რომელიმე სხვა პერსონაჟი. ტატიანა ლარინას ნაირი ფემინისტი მეორე არ არსებობს რუსულ ლიტერატურაში. შეიძლება მას ჰქონდეს ჩვენთვის ფემინისტური ნაკლები, მაგრამ ის, რასაც აკეთებს ტატიანა ლარინა, არ აკეთებს არავინ. ანუ ტატიანა ლარინა თავის თავს უკეთებს ბილდუნგს, ხო? თავის თავს განავითარებს, რის შედეგადაც მიხვდება, რომ ამას უნდა უთხრას უარი, მიუხედავად იმისა, რომ უყვარს. კარგით, მაშინ თუ ანუ კიდევ ერთი პატარა ჩარტო შეიძლება და შეიძლება შევხედოთ, თქვა სამხრეთ კავკასიის ლიტერატურას, რუსულ ლიტერატურაში, როგორც
ღარიბთა და მდიდართა ურთიერთობას, მაგრამ ეს იქნებოდა მის ნომრა, ანუ არასწორი დასახელება იქნებოდა ამისი, რადგან ჩეჩნებიც, ჩერქეზებიც, ქართველებიც, რომლებიც უპირისპირდებიან აღმატებულ რუს პერსონაჟებს სამხრეთ კავკასიის ლიტერატურაში, ან კავკასიის ლიტერატურაში ზოგადად, ისინი ეგზოტიზირებული ორიენტის წარმომადგენლები უფრო არიან, ვიდრე სიღარიბის. სიღარიბე მათი რეზონ დატრი არ არის ნარატივში, ხო? ის, რისთვისაც ისინი არსებობენ ნარატივში, არ არის, რომ ჩვენ დავინახოთ სიღარიბე. შესაბამისად, ამას ვერ მივაწერთ, ხო? ანუ რომანტიზმი ამისგან დაცვილია, სიღარიბის რეპრეზენტაციისგან ძირითადად. სად იწყება მაშინ, სად შემოდის რუსულ ლიტერატურაში სიღარიბე? Да, сигари без фикри да დაბალსაზოგადოებრივი ფერზე ფიქრი შესაძლოა გვეგონოს რომ ეს ხდება ეს იწება გოგოლით ან ადრინდელი დასტაევსკით, მაგრამ მე მინდა გაჩვენოთ ის სოციალური მოვლენა, რომელიც მათ წინ უსწრებს. Да, ეს არის ფელეტონის ჟანრი, როგორც ასეთი და ფელეტონში არსებული პერსონაჟის ფლანორის, ანუ ფლცარი ამ შემთხვევაში და მეაღიზნაკეც და ძართულია ქართულად თქვა, ფლანორი გამოდის მაშინ, ხო, ანუ ფლანორის პერსონაჟი. ანუ რა არის ფელეტონი მაშინ ორი სიტყვით? ფელეტონი არის ფრანგულ და ბრიტანულ გაზეთებში, ჯერ ფრანგულში, მერე ბრიტანულში, მერე რუსულში არსებული ჟანრი, რომელიც განიხილავს, ასე ვთქვათ, ქალაქის პატარა ეპიზოდებს, რომელიც აღწერს ქალაქის პატარა ეპიზოდებს, ანუ რა ხდება ქალაქში და სერიულად გამოდის სხვადასხვა ჟურნალებში და სხვადასხვა გაზეთებში, მაგალითად რუსეთში ნეკრასოვია ერთ-ერთი, რომელიც წერს აქტიურად ფელეტონებს, 40-იან ეს არის 1830-იანები, 1840-იან წლებში, სადაც განსაკუთრებით აქტუალურია ეს ჟანრი. და ფლანორი არის ამ ჟანრის მთავარი გმირი. ვინ არის ფლანორი? ძალიან მოკლედ და შეკუმშულად რომ თქვა, ფლანორი არის ის, ვინც სეირნობს ქალაქში, და ეს აუცილებლად ურბანული ჟანრია, ანუ პროვინციული ფელეტონი პრაქტიკულად შეუძლებელია, ხო? ფლანორი სეირნობს, ეს არის მისი მთავარი არსი და იყურება. აი როგორც ამ ნახატზეა, ხო, აქეთით. თავიდან ფლანორი სეირნობს და იყურება აქეთით. ძირითადად ხედავს რუსთაველს. ძირითადად ხედავს, ანუ პროსპექტს გულისხმობდი. ძირითადად ხედავს რუსთაველს, ძირითადად ხედავს ნევსკი პროსპექტს. მაგრამ რა ხდება ნელ-ნელა? ნელ-ნელა ფელეტონში შემოდის ის, რომ ფლანორი იწყებს შიგადაშიგ აი ამ პროსპექტზე არსებულ ნაპრალებში შეხედვას, სადაც სხვა ქუჩები მიდის. და მაგალითად ერთი ცნობილი ფელეტონია, სადაც აი ამ ქუჩაზე მოსიარულე ფლანორი შეიხედავს ამ ნაპრალში, ხო, შენობა შორის დიდ პროსპექტზე და დაინახოს რაღაც დამპალ შეშას, ვიღაცა მეზობეს, რომელსაც დახეული ქურთუკი აცვია და უცებ აი ეს მეზობელ და ეს დამპალი შეშა შემოაქვს თავის ფელეტონში, ხო? ანუ უნდა მთხრობელი ამ ფელეტონის არის ფლანორი. და უცებ ეს მზერა, ანუ ფელეტონი და ფლანორი არის ის, რაც იწყებს ჩვენი მზერის მიმართვას დაბალი სოციალური ფენებისკენ. და რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რომ მახსენოთ, ფელეტონი არის ასევე აისტორიული ჟანრი. ანუ ფელეტონში არ შეიძლება რომ იყოს ქალაქი წარმოდგენილი პალიმფსესტურად დროში. ანუ ქალაქის ისტორიაზე რა იყო აქ ოდესღაც, როგორ აშენდა პეტერბურგი, პარიზი, ლონდონი, ამაზე მსჯელობა არ არის. ყოველთვის არის მსჯელობა მხოლოდ იმაზე, რეპრეზენტაცია მხოლოდ იმისა, როგორი არის ის ეხლა. ხო? და ამას ძალიან დიდი გავლენა ექნება და ამის მნიშვნელოვანი გამოხატულება ექნება დიკენსი, რომელთანაც ჩვენ მივალთ. და აი ამ
მრავალ პერსპექტიულ ხედვასთან დაკავშირებულია ჩემი საბოლოო თეზა, რომელსაც მე ვიტყვი ლექციის დასასრულისას. ხო? იმიტომ რომ აი ეს სეირნობა, რომელიც წარმოშობს პერსპექტივის ცვლილებადობას და ობიექტთა ცვლილებადობას, რომელთა მიმართ არის მიმართული ჩვენი მზერა, იმიტომ რომ შენ თუ დარჩი მეზობესთან, ესე იგი მორჩი რას? სეირნობას. და სეირნობა არ შეიძლება რა მორჩეს. მაშასადამე ადამიანს შენ შეიძლება დაინახო ის მეზობე, დააფიქსირო რაღაც ფოტოგრაფიულად და უნდა გააგრძელო სეირნობა. ხო, და ეს წარმოშობს პერსპექტივის გარკვეულ ცვლილებადობას, რომელიც მერე ჩვენთვის და ჩემი თეზისთვის იქნება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. პულიცერცხო შეიძლება დუბლინი და ორი სენ. კი, კი, ანუ უამრავ ადგილას შეიძლება მივიდეთ აქედან. ქალაქის ლიტერატურაში განსაკუთრებით. კარგით, მაგრამ აქედან გადავიდეთ მოდით შინერზე. იმიტომ რომ ფელეტონსაც მნიშვნელოვანი გავლენა აქვს შინერზე, ანუ არსაიდან ის არ წარმოიქმნება, მაგრამ რა თქმა უნდა პირველი მნიშვნელოვანი პირდაპირი რეპრეზენტაცია დაბალი სოციალური ფენის და სიღარიბის როგორც ასეთის არის გოგოლის შინელი, რომელიც დაიწერა 1852 წელს და სადაც სიღარიბე ეგზისტენციალური მნიშვნელობის რაღაცაა. ხო? ანუ შინელის დახევა აკაკი აკაკიევიჩისთვის წარმოადგენს სიკვდილს სიცოცხლის საკითხს. ხო? ეს არ არის ჩვეულებრივი ხელვა, ხო? იმაზე, რომ ვერ ვიხდი ვინის კირას ან რაღაცა, ხო? ანუ თუ ვერ შევაკეთე, ვკვდები. მაგრამ აქ განსაკუთრებით საინტერესოა ლიტერატურული მიმართულებით, რომ შევხედოთ ამ მოთხრობას ის, რომ პირველად რუსულ ლიტერატურაში ლიშნი ჩილავე, ანუ ზედმეტი ადამიანი, რომელიც აქამდე იყო ყოველთვის ზედაფენის წარმომადგენელი ადამიანი, ხდება ღარიბი. ანუ ვინ არის ზედმეტი ადამიანი აქამდე რუსულ ლიტერატურაში? ზედმეტი ადამიანი აქამდე არის სწორედაც რომ ონეგინი, სწორედაც რომ პეჩორინი, რომელთა სიზედმეტეობა, ხო, გამოდის? რომელთა სიზედმეტეობა გამომდინარეობს მათი გარიყულობიდან, უფრო ასე ვთქვათ, ემოციურ იდეოლოგიური გარიყულობიდან, იმ საზოგადოებიდან, რომელშიც ისინი არსებობენ. ხო? და ეს არის ის, რომ პეჩორინიდან მოვდივარ აკაკი აკაკიევიჩამდე, რომელიც გარიყულია არა რაღაც აღმატებული სიმართლის ძებნიდან, თავისი საზოგადოებიდან, არამედ ეკონომიკურ დონეზეა ის გარიყული. ხო? ანუ მისი გარიყულობა აბსოლუტურად, მისი ზედმეტობა აბსოლუტურად დაკავშირებულია მის პოზიციასთან აი ამ რუსული საზოგადოების სოციალურ წყობაში. ხო? აბედარანგა. თუ ის მოკვდება, ის არავის არ დააკლდება. ხო? და ასევე შეგვიძლია დავსვათ შეკითხვა იმის შესახებ, თუ რას უშვებით, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანი შეკითხვაა და გეტყვით რატომ მომავალ მაგალითებთან დაკავშირებით, რას უშვებით მისი აჩრდილის შურისძიებას. ანუ როგორ ვკითხულობ ჩვენ აკაკი აკაკიევიჩის აჩრდილის შურისძიებას, იმიტომ რომ მოთხრობის დასასრულში აკაკი აკაკიევიჩის აჩრდილი ბრუნდება და მსუბუქად რო თქვა, ხულიგნობს. ვიღაცა სპარავს შინელს, იმიტომ რომ ეს შინელი აქამ აჩრდილს ჩარჩენილი როგორც, ხო, იდეა ფიქსი, მაგრამ კიდე სხვა რაღაცებსაც ხულიგნობს. და ჩვენ ამ აჩრდილის ხულიგნობას ავირფავთ როგორც პოტენციას, თუ იმპოტენციას. აი ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ამას უპასუხოთ. ვაი? გაცრავად? აჰა. ხო,
იმიტომ რომ თუ ჩვენ ამას ამოვხვართ როგორც იმპოტენციას და როგორც აკაკი აკაკიევიჩის ჩავარდნას, მაშინ ღარიბის ჩავარდნა ხდება ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, იმიტომ რომ მეოცე საუკუნეში მდე ჩვენ ვეღარ შევხვდებით ღარიბ ადამიანს, ან ღარიბ მის, რომელიც წარმატებული და წარუმატებლობიდან წარმატებაზე გადასვლა, ანუ ღარიბის ნარატივი, რომელიც იწყება მისი დაკნინებული სოციალური მდგომარეობიდან, რომლიდანაც ის ამოდის, ასეთი ნარატივი არ შეხვდება მეოცე საუკუნემდე. და რა ხდება აი ამ ამოსვლის დროს, ჩვენთვის მნიშვნელოვანია. ამიტომ დავაფიქსიროთ ის, რომ აკაკი აკაკიევიჩი არის წარუმატებელი, ისევე როგორც ბევრი სხვა, ხო? აქედან გადავიდეთ, სამი წლის წინ დავიდეთ დოსტოევსკის პირველ და მივიდეთ დოსტოევსკის პირველ წიგნამდე, რომელსაც ჰქვია „ბედნიერი ლუდი“, ხო? რომელიც შესაძლოა ქართულად გადავთარგმნოთ როგორც „ღარიბი ხალხი“, ხო? ესე იგი, ეს არის ძირითადად ეპისტოლარული ჟანრის რომანი, რომელიც დაწერილია მიმოწერის სახით, ხო? და მაკარ ჯეუშკინი აქ, ანუ რომანის მთავარი გმირი აქ გარკვეულ წილად აკაკიევიჩის ვარიაციასავით არის, ისიც დაბალი დონის რუსი კლერკია, მაგრამ სადაც აკაკი აკაკიევიჩის მთავარი პრობლემა, ასე ვთქვათ, იყო ეკონომიკური, ხო? სადა მათის ფული რო გადაუხადო იმას, რომ გაწვეთილი იდაყვი შემიცვალო შინელზე, აქ მაკარ ჯეუშკინის მთავარი პრობლემა ხდება სიყვარული და არა ეკონომიკა და მისი მიმართება იმ ქალთან, ასევე პეტი ბურჟუაზი, როგორ არის, მცირე ბურჟუაზიის წარმომადგენელთან, რომლის, ასე ვთქვათ, მოხიბლა სურს მას. და შესაბამისად, ამის თქმა მინდა მე, რომ აი ამ გრძნობის და სიყვარულის იდეის შემოტანით დოსტოევსკის სათაურის წაკითხვა ჩვენ შეგვიძლია ორნაირ, ორ მაგათ. როგორც ღარიბი, მაგრამ ასევე როგორც საბრალო. ანუ ნაწილობრივ, ანუ ბოლომდე ვერ მივედით ჯერ კარამზინის ინვერსიამდე, სადაც ბედნე წაიკითხება როგორც ღარიბი. ორივე ვარიანტი ამ სიტყვას დოსტოევსკისთან ჯერ კიდევ აქვს ორივე მნიშვნელობის. ანუ დოსტოევსკისთან ღარიბ ხალხში ჯერ კიდევ მხოლოდ ნაწილობრივი ფოკუსი გვაქვს სოციალურ პრობლემაზე, როგორც ასეთზე, და არა სრული. და ზოგადად მე ვიტყოდი, და აი აქ უკვე შეიძლება ვიღაცა შემედავოს, მაგრამ მე მაინც მივდივარ აქ, მე ვიტყოდი, რომ ეს ფოკუსი დაბალ საზოგადოებრივ ფენაზე და სიღარიბეზე ზოგადად ერთნაირად ახასიათებს ტოლსტოისაც და დოსტოევსკისაც. ანუ ბოლომდე ისინი რჩებიან მხოლოდ ნაწილობრივად ფოკუსირებული ამ სოციალურ პრობლემაზე, ხო? გადავიდეთ მაშინ ტოლსტოევსკისთან, როგორც ერთად ნაშრომი ორივეს ვაერთიანებ, ხო, დოსტოევსკის და ტოლსტოის, და ჯერ მათზე ვთქვათ ერთი ორი სიტყვა მათ გვიანდელ ნაშრომებზე, და მერე მივიდეთ დიკენსთან, რადგან დიკენსთან ხდება ის, რაც საჭიროა, რომ მოხდეს. ესე იგი, დოსტოევსკის ერთ-ერთი შემშლელი ფაქტორი მისთვის, იმისთვის, რომ მან გააკეთა სრული ფოკუსირება სოციალურ პრობლემებზე, ხო, ან ღარიბ ადამიანზე, როგორც ასეთზე, და მისი სიღარიბე იყოს რეპრეზენტაციის ერთ-ერთი მთავარი მიზანი, იმის რეპრეზენტაციის ერთ-ერთი მთავარი მიზანი, არის ის, რომ საბოლოოდ მას ყველაზე ძალიან აინტერესებს პერსონაჟთა სუბიექტურობა, ხო?
და ეს სუბიექტურობა შეუძლებელია რომ მიაბა მხოლოდ სიღარიბეს. Კი ბატონო, რასკოლნიკოვიც და მაკარჯელუშკინის და სხვებიც არიან ღარიბები, მაგრამ პირველ რიგში ისინი არიან წარმომადგენლები იდეების წარმომადგენლები, ხო? რადგან დოსტოევსკი ხშირად არის იდეათა ჯახის ველი. Да, окей, ანუ ეს პერსონაჟები დასწრებიდან ხშირად არიან სოციალური იმ იდეების წარმომადგენლები, რომლებიც ეხება სოციალურ წყობას. აბა რაზია რასკოლნიკოვის მთავარი აზრი თუ არა სოციალურ წყობაზე, ხო? მაგრამ სიღარიბე არ არის ის, რაც მათ აგმირებს. აგმირობაში მე გულისხმობს რა ნარატივის ცენტრად ყოფნას და არა ეროიკულ პროტაგონისტებს. პროტაგონისტებს. სიღარიბე არ არის ის, რაც მათ აპროტაგონისტებს. და გარკვეულწილად ეს ნაკლად შეგვიძლია აღვიქვათ, როდესაც ვსაუბრობ იმ თემაზე, რომელზეც ვსაუბრობ დღეს მე. და ამასობაში ტოლსტოისთან ჩვენ გვაქვს სოციალურ პრობლემაზე უფრო კაფიო კონცენტრირება, მაგრამ რადგან ტოლსტოი იღებს ამ სოციალურ პრობლემის მთავარ გამოხატულებად გლეხს და არა ღარიბ ადამიანს, ხო? აი ახაც ესეც არის ხელი შემშველი ფაქტორი იმისთვის, რომ სიღარიბის ის რეპრეზენტაცია იყოს, რომელსაც მე მაგალითად ვწერდი დიკენსთან. რატო? იმიტომ რომ გლეხსა და ღარიბ ადამიანს შორის მაინც მნიშვნელოვანი განსხვავება რჩება. რა თქმა უნდა, შესაძლებელია რომ გლეხი იყოს ანუ და არის ის ღარიბი, მაგრამ ურბანული ღარიბი ადამიანი და გლეხი მაინც განსხვავებული რაღაცაა და გლეხი ტოლსტოის ჭირდება სულ სხვა რაღაცისთვის. გლეხი ტოლსტოის ჭირდება როგორც დანა, რომელსაც ის ჩაარტყამს რუსულ ელიტარულ საზოგადოებას გულში, ხო? და შესთავაზებს რუსულ მკითხველს როგორც ალტერნატივას. აი პრიტორსტვას ალტერნატივად, რომელიც არის რუსული აღმატებული საზოგადოება. ანუ ტოლსტოი ძალიან ყოფნის, ხო? თუმცა რა თქმა უნდა ეს სადავოა და სისულელე იქნება იმის თქმა, რომ ორივე არ უკვა სიღარიბე ფეხებზე კიდია. არა, სიღარიბე ფეხებზე არ კიდია, უბრალოდ მე მივდივარ რაღაცისკენ, რაც ამ მათგან განსხვავებულია და რაც ისეთი უნიკალური რაღაცაა, რომ გვიანდელ მეოცე საუკუნემდე არ მეორდება. რა არის ეს? ეს ავი. ეს არის დიკენსი. დიკენსი იწყებს მართლა რაღაცა ახალს, განსხვავებით ტოლსტოევსკისგან. მეორე ხარისხოვანი პერსონაჟების აღწერის ხარჯზე, ჩვენ ვიწყებთ იმ სურათის დანახვას, რომელიც საზოგადოების, არა მარტო ფართო საზოგადოების ტოტალურ სურათს ქმნის. ან თუ კიდე დავარქვათ ამას ილუზია, საზოგადოების ტოტალური სურათი, ხო? არამედ სწორედაც რომ დაბალი ფენების ტოტალურ რეპრეზენტაციას ქმნის, ხო? არ უნდა დაგვაუწყდეს რომ დიკენსი იყო თავიდან, ასე ვთქვათ, მის წერლობით კარიერამდე საპარლამენტო ჟურნალისტი, ანუ ეტა ვინმე პარლამენტის ჟურნალისტი დღეს ეგეთი მწერალი გამოვიდეს, ჩვენთანაც ხო არიან ასეთები საპარლამენტო ჟურნალისტი, რომელიც პარლამენტში მიმდინარე რაღაცებზე წერს გაზეთებში, ხო, მეფს, ნიუსებს, და
აი ამ პერიოდში, როდესაც ის არის ჟურნალისტი, ის ინგლისურ გაზეთებში აქვეყნებს სწორედაც რომ ისე თელეტონურ სკეჩებს, რომლებიც 1831 წელს გამოდის მის პირველ წიგნად, კრებულად, რაც ითვლება მის პირველ წიგნად, რომელსაც ჰქვია Sketches by Boz. რომელიც არის აი ეს წარმოსახვითი მთხრობელი ამ ყველაფრის, ეს წარმოსახვითი სწორედაც რომ ფლანერი, ხო? რომელიც დადის ლონდონში, ოღონდ აქ მნიშვნელოვანი ხდება, რომ ის დადის უკვე არა აღმატებულ ლონდონში, საიდანაც საჭიროა ნაპრალში ყურება, რომ დაინახო სიღარიბე, არამედ სიღარიბის შუა ბუდეში, უბანში, რომელსაც ჰქვია The Seven Dials, ხო? რომელიც იყო ჩვეულებრივი მე-19 საუკუნის ლონდონის გეტო. რომელიც სხვათა შორის აღწერილია, რომელიც რეპრეზენტირებულია აი ამ სურათში, ხო? და უკვე აი მხოლოდ აქ იყურება ის. და გამომდინარე აი სწორედ ასეთი დასაწყისიდან, რომელიც ახასიათებს მას, მაშინაც როდესაც დიკენსი ხდება ბიოგრაფიულ და ბიოგრაფიულში მე გულისხმობ არა ვიღაცის ბიოგრაფიას, არამედ ნარატივს, რომელიც აშენებულია ერთი პერსონაჟის ცხოვრების ან ბიოგრაფიის განვითარებაზე, მაგალითად ოლივერ ტვისტი, ხო? მაშინაც კი აი ეს ბიოგრაფიული ხაზი გაჯერებულია აი ამ მრავალ პერსპექტიულობით. მეორე ხარისხოვანი პერსონაჟებით, პერსპექტივის სიმრავლით, რომელსაც შემოაქვს ის, რაც ახასიათებს ფერეტონს და ის, რაც ახასიათებს იმას, რომ ჩვენ გვექმნება სრულად არა ინდივიდის, არამედ ფენის, სოციალური ფენის პორტრეტი. კარგით, დიკენს კიდევ ერთხელ მიუბრუნდები, როდესაც დავასრულებ ლექციას. უბრალოდ მე მინდა კაფე გასაგები იყო, რას აკეთებს დიკენსი, რასაც ვერ აკეთებენ სხვა რეალისტები. მაგრამ სანამ გადავალთ მე-20 საუკუნეში და ჟანრებს გამოვიცვლით, მინდოდა უბრალოდ ორიოდე სიტყვა მეთქვა, იმიტომ რომ ეხა წავალთ ამერიკისკენ. და სანამ წავალთ ამერიკისკენ და ამერიკული კინოსკენ, ორი სიტყვა მინდოდა მეთქვა ამერიკულ ლიტერატურაზე მე-19 საუკუნეში, ხო? ამერიკული ლიტერატურა, მე-19 საუკუნის ამერიკული ლიტერატურა იმდენად გაჯერებულია ინდივიდუალიზმის იდეით, რომ სოციალური იდეა და სოციალურ თენათა რეპრეზენტაცია სივრცე არ არის პრაქტიკულად, ხო? კი, ჩვენ გვაქვს ისეთი რაღაცები ამერიკულ ლიტერატურაში მე-19 საუკუნეში, როგორიც არის მაგალითად Outcast of Poker Flat, Mark Twain-ი, ხო, Huckleberry Finn-ი, ანუ Huckleberry რუსულად, Huck Finn, ხო? მაგრამ ჰეკლბერი ფინთანაც უნდა გავიხსენოთ ის, რომ ის არის აბსოლუტური გამონაკლისი. ის მორალური ღერძი, რომელსაც გამოხატავს ჰაკი ჯიმთან ურთიერთობაში და ზოგადად ამერიკულ საზოგადოებასთან ურთიერთობაში, არის სწორედაც რომ გამონაკლისი. ანუ it's exceptional. ეს არ არის ნორმა. ხო, შესაბამისად ჰაკი ვერანაირად ვერ იქნება რომელიმე სოციალური ფენის წარმომადგენელი. პირიქით, ის არის იმ იდეალის წარმომადგენელი, რომელიც არ არის ამერიკულ საზოგადოებაში და ტვენს უნდა რომ დამკვიდრდეს. ნორმა სწორედაც არის, რომ ამაზრზენად ამორალური ტომსოერი. Tom Sawyer-ია ნორმა, ხო, რომელიც აბსოლუტურად ანუ საშინელი პერსონაჟია. და ერთ-ერთი მთავარი ინტერპრეტაციის მიხედვით, Tom Sawyer-ი Huckleberry Finn-ში, რომელიც წიგნის მესამე აქტში რეალურად შემოდის,
არის განსახიერება იმას, რაც ამერიკის ისტორიაში ეწოდება რეკონსტრუქცია. ანუ სამოქალაქო ომის შემდგომ პერიოდში, სადაც სამოქალაქო ომი კი მოვიგეთ და მონობა კი გავაუქმეთ, მაგრამ იურიდიულ დონეზე სამოქალაქო ომის მერე უმეტესობა იმ უთანასწორო სტრუქტურისა, რომელიც უშუალოდ მონობით იყო განპირობებული, დაბრუნდა. არ უბრალოდ არა მონობის სახით, არამედ გარკვეული იურიდიული პაკეტის სახით. და აი ამის განსახიერება დაგეხმება ძალიან შეიძლება ტომ სოიერის შემოსვლა, ხო, აი ეს იდეალიზმი, რომელიც მიდის ჰაკის სახელით, და უცებ შემოდის ტომ სოიერი და აქვეითებს ამ რომანის საერთო განვითარებას. Да там сёри არის რეკონსტრუქცია ო, ასე ამბობენ მეცნიერთან მთელი ისა. რიგი. ამიტომ მაგრამ ძირითადად ამერიკული ლიტერატურა 19 საუკუნეში გაჯერებულია ამ ინდივიდუალიზმით, რომელიც ხშირად და ძირითადად უპირისპირდება ბუნების იდეას. იმიტომ რომ 19 საუკუნეში ის, რაც ინდივიდის საწინააღმდეგოა ამერიკაში, არის ბუნება. რადგან ჯერ ბოლომდე აუთვისებელია ამერიკის ტერიტორია და შფოთვა, ძირითადი შფოთვა, რომელსაც განიცდის ამერიკული ქვეცნობიერი, ასე რომ ვთქვათ, არის სწორედაც რომ ბუნებასთან დაპყრობა და აი ამ განვითარებელი wilderness-ის ათვისება. ხო? აქედან მობიდიკი, აქედან ყველა ის მოთხრობა, რომელიც ადამიანი მარტო ბუნებაში, ხო? აი ესეთი სტრუქტურა, რომელსაც აქვს. კარგით, მაგრამ ამიტომ გაგავანებეთ 19 საუკუნის ამერიკის ლიტერატურას თავად და წამოვიდით 20-ში. ისევე როგორც რუსულ ლიტერატურაში, ამერიკული ლიტერატურა მეოცე საუკუნეში და შემდგომ კინოს იღებს თავის სათავედ თავიდან არა უშუალოდ სიღარიბის რეპრეზენტაციას, არამედ სიღარიბის ურთიერთობის რეპრეზენტაციას სიმდიდრესთან. ანუ სიღარიბის რეპრეზენტაცია ხდება იქ, სადაც ფენები ერთმანეთს ეხება. ხო? შესაბამისად უი ხო, კიდევ ერთი რაღაცის თქმა მინდოდა, სანამ გავავწერებ ამას, ანუ ფენების შეხებაზე სანამ გავავწერებ, რუსებს რომ გავყოლოდი ახლა 20 საუკუნეში და რუსულ კინოს რომ გავყოლოდი, ხო, 20 საუკუნეში შემოვიდოდა ვერტოვი, შემოვიდოდა ეიზენშტეინი და შემოვიდოდა პუდოვკინი და შემოვიდოდა სიღარიბის მართლა ის რეპრეზენტაცია, რომელიც ანუ აი, ანუ მინდოდა ღარიბი, შეხედეთ, ხო, თქვათ იგივე ბრანინოსის ფაჭონკის, შეხედეთ და შეხედეთ იმ ხალხთა სახეებს, ვინ არიან ესენი თუ არა დაკნინებული სოციალური ფენები. მაგრამ რადგან ამას აქვს თავისი ლიმიტი, ანუ 20-იან წლებში ეს ჯერ კიდე ხდება, მაგრამ უკვე დაწყებული 30-იან წლებიდან ეს რუსეთში იხშობა, რადგან სიღარიბის რეპრეზენტაცია უკვე ხდება შეუძლებელი იდეოლოგიურ ნიადაგზე. კი რუსეთში ჩვენ ვრჩება კალხოზნიკი და ქარხნის მუშა, მაგრამ ისინი რეპრეზენტირებული არიან როგორც სიღარიბისგან განთავისუფლებულები, სწორედაც რომ და პირიქით, როგორც აღმატებული არსებები. შესაბამისად ამ ხაზის გაგრძელება უინტერესო მიმაჩნია მე, ანუ აი აქ მივიდა სუბიექტურ გადაწყვეტილებას, რომ მივატოვო რუსეთი. და სიღარიბის რეპრეზენტაცია, როგორც ასეთი დისიდენტურ ლიტერატურამდე რეალურად არ ბრუნდება, ხო, ასე ვიტყოდ. და საერთოდ მერე სადავოა ბრუნდება თუ არა, და განსაკუთრებით პოსტმოდერნისტურში და საროკინის ოჩიერითი მაგალითად არის თუ არა სიღარიბეზე, თუ უბრალოდ თამაშია დისკურსთან. ამიტომ შევეშვით რუსებს. ხო, ამერიკაში ეს არის ფენათა შეხებაზე, ანუ სიღარიბის რეპრეზენტაცია, სადაც ხდება ძირითადად ფენათა შეხებაში, ხო? და პირველი რაც ახმინდა ვახსენო არის გეცი, ხო? ესე იგი, გეცი რა თქმა უნდა გამოხატულება ფენათა შეხების, ხო? თავად გეცი არის ერთდროულად ღარიბი
დამდიდარი, ანუ გამომდინარე იქიდან, რომ მისი მთელი ტრაექტორია არის სწორედაც რომ სიღარიბიდან სიმდიდრესკენ მიმართული, რომელიც მუდმივად ისწრაფის მაღალ საზოგადოებრივ ფენაში ინტეგრაციისკენ. ხო? სადაც მას არ უშვებს ტომ ბიუკენანი. ანუ რადგან გეცი არის ნუგორიში, ნუგორიშობა გეუკაცრავად ხენაცვალე, ხო? ამბობს ტომ ბიუკენანი, შენი ადგილი აქ არ არის. და რაც არ უნდა გადაუჯოკროს გეცი ტომ ბიუკენანს ფულით, მაინც არის გარკვეული კედელი მათ შორის. ხო? რომლის იქითაც ასევე არის დეიზი. ხო? მისი სურვილის ობიექტი. ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ გეცბი დრამატიზაციას უკეთებს ასპირაციულ, აი ამას სწორედ ამბობ, ასპირეიშნალ. ხო? გეცბი დრამატიზაციას უკეთებს ასპირაციულ სოციალურ მობილობას, რომელიც ჩვენ წარმოგვესახება როგორც ტრაგედია. ასპირაციული სოციალური მობილურობა, ანუ მინდა რომ წავიდე ზევით, როგორც ტრაგედია. და ამის ინვერსია არის ჩარლი ჩაპლინი. ასპირაციული სოციალური მობილურობა, ხო? როგორც კომედია არის ზუსტად ჩარლი ჩაპლინი. ხო? და ეს კადრი არის უშუალოდ Modern Times, რაღაცა როგორია ქართულად, ხო? თანამედროვე დრო, ხო? ანუ სტრუქტურულად გეცბის ეს მისწრაფება და ჩარლის მისწრაფება ერთნაირია, უბრალოდ ერთი კომედიაა, მეორე ტრაგედიაა. და მნიშვნელოვანია ასევე, რაც ახამდე უკვე ვთქვი, რომ ორივე თავდება წარუმატებლობით. გეცბი ცხვდება დეიზის გარეშე და ჩარლიც ყოველთვის რჩება იმ ტრემპად, რომელიც ის არის, ხო? რაც არ უნდა ბევრი ისე ირნონ ამ ბურჟუაზიულ სამყაროში და იოცნებონ მან და მისმა შეყვარებულმა, რომ აი დღეს ჩვენც ვიქნებით ბურჟუები. ხო? ისინი ვერ ხდებიან ბურჟუები, ვერ შედიან ამ საზოგადოებრივში, მაგრამ ჩარლისთან რა თქმა უნდა არაუშავს. რა თქმა უნდა, არა სიკვდილამდე მივდივართ, არამედ არაუშავამდე. იქამდე ვარაუშავს, იმიტომ რომ კომედია შეუძლებელია, რომ დასრულდეს იმით, რომ უშავს. ხო, გეცბი თავდება იმით, რომ ვაიმე, მივდივარ და ვერ მივდივარ და უშავს. მაგრამ ეს კომედია და სტრუქტურულად გამორიცხულია ეს, რომ რაღაც მივიდეთ სიკვდილამდე, ამ პრობლემამდე. ხო, მაგრამ ეს ასპირაცია, რომელიც ახლა მე მახსენე, არის უაღრესად მნიშვნელოვანი რაღაცა, პოლიტიკურად მნიშვნელოვანი რაღაცა, ქართულ კონტექსტში ცხი მნიშვნელოვანი რაღაცა, სადაც მივალ. რადგან ეს ასპირაციული ვნება ხდება ის იარაღი, რომელსაც თანამედროვე იდეოლოგია გამოიყენებს ღარიბი გმირის და ღარიბი ფერის წინააღმდეგ. ხო, დავიმახსოვროთ ეს ასპირაციული ვნება და დავუბრუნდეთ მათ ცოტახანში. სანამ გავაგრძელებ, უბრალოდ მე მინდოდა ჩემი ლიმიტაციის, ასე ვთქვათ, ხაზგასმა იმასთან შედარებით, რომ ამ დროს ევროპული კინოწმიდის გვერდზე, კაცო, ხო? ანუ მე ვიწავდი პოპულარულ ამერიკულს, მაგრამ ევროპული კინოწმიდის და ევროპულ კინოს აქვს სოციალური იდეა. მაგრამ ევროპულ კინოში, თუმცა კიდევ ერთხელ აღიარე, რომ ევროპული კინოს სპეციალისტი არა ვარ, ევროპულ კინოშიც არის გარკვეული პრობლემა და პრობლემატური რეპრეზენტაცია სიღარიბის. ხო? სამაგალითოდ ავიღოთ კაბილიის ღამეები, ხო? სპეციალურ კაბილი, რადგან ამწუთას ვახსენეთ ჩარლი ჩაპლინი, ხო? ახედან ლოგიკური სულა კაბილის ღამეზე, იმიტომ რომ კაბილია კაბილის ღამეში და სხვა შორის გოგი მითხრა, რომ ჯულიეტა მაზინას ეძახდნენ ჩაპლინი კაბაში, ხო? ხო? იმიტომ რომ კიდე ერთხელ რომ უყურებ ფილმს, ძალიან თვალში მეცა მართლა მისი ფიზიკური კლოუნობა მთელი ამ ფილმის განმავლობაში, ხო?
და ჩაპლინი ახალი ნანახი თუ გაქვს და მე უყურებს რა ის კაპილი აქვს ანუ რა ვიცი რა ჩაპლინის განსახიერება რაღაც დონეზე მაგრამ კაპილიასაც ცხადია როგორც ახამდე ნახე სხვა მაგალითებში აქვს ასპირაციული ნება ხო მას სულს არ მხოლოდ სიხარული არამედ ამოსვლა იმ სოციალური ფენიდან რომელშიც ის არის ხო და შეიძლება მოგვეჩვენოს დაიახმინდა დაუნდო გარკვეული კრიტიკა ამ ფილმისა თუმცა რამდენად სამართლიანია რომ ფელინის გაუყურო იმაზე რომ აკვარახა სოციალური საერთოდ ცალკე თემაა და მე ანუ გამიხურეთ მე თუ გინდა ფილმის გამორ მე უყურო ფელინის აქ არ არის სოციალური მაგრამ შეიძლება მოგვეჩვენოს კაბინეტში რომ მასში რეპრეზენტირებულია სოციალური ფენები და სოციალური პრობლემა და მომდინარე იქიდან რომ ფილმის ტრაექტორია ასეთია ხო ანუ კაბირია არის სადაც ის არის სოციალურ ფენაზე და ფილმის პირველ ნახევარში ის არის ზევით ანუ თავის ცხოვრება კი არ უმჯობესდება უბრალოდ მსახიობს როცა გადაეკრება და მივა მის დიდარ ცხოვრებაში და ხდება იმის მაყურებელი და მერე ჩამოდის მისი ფენის ქვევით პირიქით და ჩადის გამოქვაბულში. ხო, სადაც ხალხი ცხოვრობს კიდევ უარესად ვიდრე ის, ხო? შესაბამისად, კაბილია მოძრაობს იტალიური საზოგადოების არათანასწორ ცხოვრების კიბეზე. ხო? და შეიძლება მოგვეჩვენოს, რომ რადგან ეს არის რეპრეზენტირებული იტალიური საზოგადოების განსხვავებული და არათანასწორი თემები, კაბილის რამები არის სოციალური კინო. მაგრამ ამის საწინააღმდეგოდ მუშაობს რა? რომ და ისიც მაგარი სცენაა, ხო? როდესაც კაბილი ყიდის თავის სახელს და მასში სახელდა, ჩვენ ხედავთ, ვინ სახელდება მასში. ხო? ანუ ღარიბი ოჯახი, შვიდი შვილით და ვირით თუ იმით წითელი თავის ნივთები რომ მოტანილი აქვს, ხო? და რომელიც კიდევ უფრო მძიმე სიტუაციაში არიან ვიდრე კაბილია, ხო? მაგრამ და ეს ყო სოციალური იდეა არ არის, აბა რა არის, რა გინდა შოთა? ხო? მაგრამ ამის საწინააღმდეგოდ სწორედაც რომ ჯულიეტა მაზინას ჩაპლინურობა მუშაობს სოციალური იდეის წინააღმდეგ. ანუ სოციალური პრობლემის რეპრეზენტაციის წინააღმდეგ, ანუ ის არის კლოუნი, რომელიც სხვათა შორის გამოიხატება ჩემის აზრით აი ამ ერთ-ერთ უკანასკნელ კადრში ფილმისა, სადაც მისი ეს გაფუჭებული მაკიაჟი როგორც ცრემლი წამოსული, ხო? გარკვეულ პირდაპირ ალუზიად შეგვიძლია წავიკითხოთ კომედია დელ არტეს კლასიკური კლოუნის ფიგურაზე, ხო? და რა ხასიათებს ჯულიეტა მაზინას პერსონაჟს, რა გავრეკე ამ ფილმზე, როცა პატარა ის მდგა, არ აღმოჩნდა. და რა ხასიათებს ჯულიეტა მაზინას ამ ფილმში ის, რომ შენ მას ვერ დააგდებ. რაც არის უშუალოდ ცირკის კლოუნის მთავარი ნიშანი. რა ემართება კლოუნს, ის ვარდება, მაგრამ დავადნა ადგომის წრე კლოუნის ყოველთვის თავდება ადგომით. არ შეიძლება რომ ის დამთავრდეს დავარდოთ. ისევე როგორც არ თავდება კაბირიას ისტორია დავარდნით. ანუ იწყება იმითი რომ ის ვარდება, მას აგდებენ მდინარეში, თავდება იმითი რომ მეორდება ზუსტად იგივე, მაგრამ როგორც ის დგება მდინარის მერე, ისევე ის დგება ფილმის დასასრულში, ხო? და ეს კარნავალისტური სცენა, რომელიც თეთრდავს მუსიკით, რომელიც მას თანახავს, და პათოსით მეტყველებს იმაზე, რომ ეს არის ადამიანი, რომელსაც ვერ დააგდებ. და ეს ვერ დააგდება ძალიან პირდაპირ არის ასოცირებული მის ნებასთან. რატომ ვერ დააგდებ მას? იმიტომ რომ ის არის ის. იმიტომ რომ ის არის ისეთი, როგორიც ის არის. ეს მის ხასიათშია. კაბილია ყველაფერს გადალახავს თავისი ნებით და მისი პირადი ხასიათით, ხო? და ეს არის პრობლემური.
ანუ ჩემთვის ეს მაინც პრობლემებია. იმიტომ რომ სწორედ ამიდიას მე ძალიან ბოროტად გამოიყენებენ სხვები, რომ შენ ხასიათში არის იმის შესაძლებლობა, რომ ვერ დაკარო. დავაბრუნებ. ამიტომ დავტოვე ევროპული კინო, ვიცი რა უნდა ვიცი. და ერთი წამი, ასე როგორც ერთი წამი დაუთმე ევროპულ კინოს, თუმცა ერთი წამი დაუთმოთ ამერიკულ ლიტერატურას, მაგრამ მართლა ვჩქარდეთ, იმით რომ დროებული აღარ არის. ერთი წამი ამერიკული ლიტერატურისთვის, რა თქმა უნდა, პარალელურად ამ პერიოდში ამერიკული ლიტერატურაში მყავს აინბეკი და მისხანების წევნები და Of Mice and Men, ყავს ჰემინგუეი, ხო, სადაც არის სავარაუდოდ სიღარიბის რეპრეზენტაცია. და ამ ნაწარმოებებს შემოყავს ისეთი თემები ამერიკულ ლიტერატურაში, უფრო ადრეც არის ლიტერატურა, მაგრამ ამ მომენტზე ახლა ფართოვის ლუი სინკლერი და თერიის, მაგრამ ანუ ამ ნაწარმოებებს შემოყავს, რა თქმა უნდა, ახალი თემები, მაგრამ ისინი ისევ ძირითადად არიან ბიოგრაფიულები და მიდმული ინდივიდის ბედზე, ხო? სადაც ინდივიდი არის რაღაცის სიმბოლო. ეს განსაკუთრებით მწვავედ ჩანს მოხუცსა და ზღვაში, ხო? სადაც ის რომ, როგორც ჯულიეტა მაზინა, მოხუცი გადალახავს თავის დამარცხებას, არის მისი ნებისყოფის გამოხატულება. ეს ხდება იმიტომ, ანუ რატომ ეს იზმრება მოხუც ლომები იმის მერე, როდესაც უჭამენ მას თებს, რომლისთვისაც მან იბრძოლა დღეები და რომლისთვისაც ეს ბრძოლა იყო ასევე ეგზისტენციალური, რომელიც მან წააგო და ამის მერე ის მას ეს იზმრება ლომები, ხო? ეს არის მონუმენტური დასასრული ამ ნაწარმოებისა, ხო? The old man dreamt of lions. ანუ სასწაულს კითხულობთ იმის მერე, რაც მოხდა, იმიტომ რომ რა არის ლომი? ლომის არის მაინც დომინაცია, მაინც მეფე, მაინც ძალა. ვერ გატეხა, ხო? ბუნებამ. მაგრამ რატომ? იმიტომ რომ ის არის ის, ვინც ის არის. იმიტომ რომ ეს არის მის ხასიათში. იმიტომ რომ ეს არის ადამიანის ნებისყოფის და ნების და human spirit, როგორ თქვა, ხო, ადამიანური სულის ტრიუმფის რეპრეზენტაცია, რაც არის ის, რაც არ გვინდა ჩვენ. ანუ ამას პოლიტიკურს ამას თუ ამდია, ანუ ფერინის გაუხურე და ეხლა ჰემინგუეის უხურე, ხო? ანუ მივდივარ ამ ნაბიჯზე. ეს არ არის ის, რაც გვინდა ჩვენ. იმიტომ რომ ჩვენ გვინდა სოციალური ფენის რეპრეზენტაცია, განსაკუთრებით დღეს, ფენის და არა ინდივიდუალური ნების. სად შეიძლება ეს ნახოთ ამ პერიოდის ამერიკულ ლიტერატურაში? შეხედეთ და ახლა მოკლედ ვიტყვი, უბრალოდ თქვენ თვითონ შეხედეთ ჰარლემის რენესანსს. ხო? სადაც ისეთ ის იდეა, რომელიც მე ვახსენე დიკენსთან, პერსპექტიულობის მრავალწახნაგოვანება, ხო? ქმნის აი ამ ფენის სურათს, სადაც ნება, როგორც ასეთი, არ ფიგურირებს. იმიტომ რომ ის არ არის არავის ზე, ის არის ყველაზე. თუმცა ვინახავთ, ეს არის ისა, ხო? კარგით, ეხლა მივიდეთ ამ 60-იან წლებამდე და ამ პოპულარულ მიუზიკლებამდე, რომლებიც უცებ იწყებენ ისევ ქექვას რაღაც სოციალურ იდეაში, უბრალოდ ვითომ გასართო ბმაში, ხო? გასართო ბმად გადაკეთებულში, ხო? ბაიფერ ლეიდი, რომელიც და ოლივერი, ხო? რომლებიც გამიუზიკლებულია, ერთი დიკენსია, მეორე შოა. ორივე ბაბუნებს გარკვეულ წარსულში და ერთის მხრივ ორივე შეგვიძლია აღვიქვათ ძალიან ზედაპირულად. კარგი რა, ეხა ეს რა, ეს ანუ მღერია, ცეკვავენ და მღერიან, ხო? ეს რა, ეს რა სიგარების რეპრეზენტაციაა.
მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ MyFairLady საკმაოდ პირდი, თუმცა რედაქტირებულად, მაგრამ საკმაოდ ერთგულია შოს ტექსტისადმი, შოსგან მაინც მოდის MyFairLady-ში ძალიან მნიშვნელოვანი იდეა, რომელსაც მე მინდა დღეს გაუსვლა ხაზი, ხო? Და ეს ეხება ალფრედ დულიტლის, ანუ ელაიზას მამის გაბურჟუაზიებას, ხო? რომელიც აი ამ გაბურჟუაზიებას აღიქმევს როგორც თავისუფლების დაკარგვას. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ის თანახმაა, რომ მის ამაზე ხა თქვა უარ. ანუ უი დავყარდი თავისუფლება, რომ მაკლია მე ის თავისუფლება, რომელიც ჰქონდა სიღარიბისას, მაგრამ მე ხაფული რომ აღარაგონია, რომ უარს ვიყვი ამ ფულზე, ფულზე არა. ანუ ბურჟუაზია მე დამიტრია ისე, რომ მე მას ვეღარ ვაღწევ თავს. ხო, აი ეს არის ამ მნიშვნელოვანი იდეა. როგორ ადამიანს ხედავ ჩვენ დულიტოში, მამაში, ხო? ანუ ყველაზე გარიბი, ანუ ვინც ყველაზე გარიბია ამ ტექსტში, ხო? მას უნდა ხუთი პუნქტი და ეუბნება ასეთ რამეს, ჰიგინსი ეუბნება ასეთ რამეს, რომ თქვენ მინდა რომ თქვენ იცოდეთ, რომ ჩვენი ინტენციები თქვენი შვილისადმი არის ისეთი ღირსეული, არაფერს ისეც არ უკვირდება. ანუ სექსუალური მასე არუზია, ხო? და ესე უნდა რომ ვიციო, ანუ რო არიყოს 50-ის მოხდიო. და ხუცო. და ამაზე დულიტოს აქვს ესეთი რეაქცია, რომ have you no morals man? რას მეუბნები? მორალი არა გაქვს საერთოდო? და ამაზე პასუხი დულიტლის არის ასეთი, რომ I can't afford them, governor, and neither could you if you were as poor as me. ანუ მე არ მაქვს იმის თუფუნება, რომ ქონდეს მორალი. ხო, აი ამ ჩემ სიღარიბეში. და რას ეჯახება მაშინ დულიტლი, აი უბრალოდ პატარა ნაწყვეტის სიმის მიგა და 38 წლის ფირმიდა ერთი წუთით. აი მისთამი ბურჟუაზიული დამოკიდებულება. ხო, მე ვარ უვარგისი, მე არა ვარ რაღაცების ღირსი, მე ვიცი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მე არ მაქვს რაღაცა მოთხოვნილებები, ხო? ანუ ეს არის ის ბურჟუაზიული ხედვა მისი, რომელსაც ხედავს თვითონ დულიტლი. მე ვიცი თქვენ მე როგორ მიყურებთ. აი ეს ბურჟუაზი პეტი ბურჟუაზიული დამოკიდებულება მისთამი. ხო? და ამ პეტი ბურჟუაზიულ დამოკიდებულებას კიდევ ერთხელ დავუბრუნდებით, რადგან დულიტლთან ამ პერიოდისგან განსხვავებით, დღეს და დღევანდელ ნარატივებში ეს ბურჟუაზიული დამოკიდებულება ღარიბი ფენისკენ კიდევ უფრო ბრუტალურ ფორმებს იღებს ნარატივებში და რეალობაშიც, ვიდრე ეს გამოხატა დულიტლმა. რო ახლა ღირსიდან წადის საერთოდ. ხო, ანუ კიდევ უფრო გაზვიადდება ეს სულ ცოტა ხანში. კარგი, მაშინ
Брат, ორიოდე სიტყვა მინდოდა მეთქვა ამერიკულ სამოციანებზე და იმ ფილმებზე, რომლებიც ვითომ და ეხებიან ამ სოციალურ პრობლემას, ხო? ანუ ახალი და ამერიკული ახალი ტალღა და მინდოდა ორი ფილმის გამოყოფა. თუმცა სხვებით შეიძლება რომ გამოვყოთ Midnight Cowboy-ში, რა თქმა უნდა, რეპრეზენტირებული ამერიკული სიღარიბე Silkwood-ში და ასე შემდეგ. მაგრამ აქ მინდოდა ორი რაღაცის ჩვენება. ერთი არის Five Easy Pieces, Nicholson's film, and the other is Easy Rider. So, Five Easy Pieces is a very film in real world, only social penis, Shechebaz. Da ara gare social penis. Da Shechebaz, ganz scheule bulia, Nicholson's personage. So, Roman's classic pianistia, modis armadable pender, madram, schoolrops. Мерфтан, хо, на автобус мушефтан. Да, реалурат ес структура практикуват игивия, рогот кавказки пленикис гаадгилобриобис структура. Хо, ай, маам кони акам де лекция гаадгилобриобис идеазе, да ес фильми арис классикури гаадгилобриобис магамит. Магали социалური ფენიდან არის ადამიანის მაგალ სოციალურ ფენაში რომელსაც აქვს პრობლემა თავის სოციალურ ფენასთან რომელიც იმ პრობლემის გამო ჩამოდის დაბალ სოციალურ ფენასთან ადგილობრივდება იქ მაგრამ საბოლოო ჯამში მისი დარჩენა იმ ფენაში შეუძლებელია და ის უბრუნდება მაგალ საზოგადოებრივ ფენას კი ეს ფილმი თავდება იმით რომ ნიკოლსონი ანუ ამ ვიდეოში როგორ არის როგორ ორაზონულად თავდება რომ იმასაც გაობის და ამასაც საბოლოო ჯამში, ხო? მაგრამ რეალურად ზუსტად გაადგილობრიობის მოტივის გათამაშებაა, რომელიც უაგრესად პრობლემულია. იმიტომ რომ გაადგილობრიობის მოტივმა არ შეიძლება რომ სოციალური სურათი დაგეხატოს ესე არის დაბალი სოციალური ფენის. ხო? ასევე Easy Rider-ი მაგალითად გარკვეული ბურჟუაზიული წყობიდან გაქცევის სურვილით არის მოტივირებული, როგორც Five Easy Pieces. ხო? ანუ ნიკოლსონი ახაც გაურბის რაღაცას და უერთდება იმ სამყაროს, რომელშიც თურმე მეტის თავისუფლება. ოღონდ აქ უკვე შემოდის ძალიან საინტერესო რაღაცა, რომელსაც მე ასევე გაუსვო ხაზს. და ეს არის დაშჯის იდეა. ამისთვის Nicholsoni da Henry Fonda Fonda is Jepian. Ეს სულისკვეთება რომელიც მათ აქვთ იმ თავისუფლების სკენ რომელიც გამოხატულია ჰიპური კულტურით ისინი და ის ჯებია ხო? კარგით დავიმახსოვროთ ეს და წავიდეთ 80-იანებში ჩქარო და ჩემ როგორ შემიძლია 80-იანებში შემოდის ახალი შფოთვა ანუ რეიგანის ერაში, ამერიკაში და ამერიკულ პოპულარულ კულტურაში შემოდის ახალი შფოთვა. და ეს შფოთვა გამომდინარე რეიგანის ეკონომიკური პოლიტიკიდან ეხება იმას, საერთოდ შესაძლებელია თუ არა სოციალური მობილურობა. ხო? უცებ შეკითხვის ქვეშ დგება ის, რაც ფუნდამენტალურად ამერიკული უნდა ყოფილიყო ახლა, ხო? სოციალური მობილურობა. და უცებ ამ სოციალურ მობილურობას ედება ძალიან დიდი შფოთვა, რომელიც გამოიხატება ისეთ ფილმებში, სადაც მთავარი აზრი არის პრინცი და ღარიბის დაახლოებით სტრუქტურა, ხო? ანუ იცვლიან ესენი ადგილებს და ნახულობენ როგორია იმის ცხოვრება. ხო? ერთი ნახულობს როგორ ეს ზევი ცხოვრება, მეორე ნახულობს როგორ ქვევით ცხოვრება. ასეთი ფილმებია Trading Places, ხო, აკროიდით და ედი მერფით, სადაც აკროიდია მდიდარი თეთრი, რომელიც დადის დაბალ დონეზე და ედი მერფი არის ზევით და აბა როგორია ეს switching-ი, ეს გაცვლა. მეორე არის Life Stinks, Mel Brooks-ის კომედია, რომელიც ფათაშორის რატომღაც არ განიხილება Mel Brooks-ის კომედიათა პანთეონში ისეთი დიფერანგებით, როგორითაც განიხილება სხვები არა და ძალიან კარგი ფილმია. სადაც Mel Brooks-ი მილიონერი იძულებულია, რომ წავიდეს მილიონერი პერსონაჟი იძულებულია რომ წავიდეს და იცხოვროს უსახყაროებთან, ხო?
ანუ ეს შფოთვა აფიოდან გამოხატული აი ამ ცვლილებასთან, ხო? რას გიზამდი შენ და შეძლებდი თუ არა შენ სოციალურ მობილურობას, შენ რომ დღეს შეგიცვალო ადგილი. რეალურად ძალიან პროგრესული შეკითხვაა. იმას ასეთი მიდგომა რეგანის პერიოდში, იმიტომ რომ იმას კი არ გეუბნება ეს ფილმები, რომ შეხედე ღარიბები. ხო? არა, იმას გეუბნება, რომ აბა შემცვალო შენი სოციალური კონდიციები, შენი საწყისი კონდიციები და პრივილეგიები, ჩამოგართვათ ისინი და აბა ნახოთ რას იზამდი. ხო? აი ესეთია შეკითხვა. მაგრამ ამას მაინც შორდებით 90-იანებში და 2000-იანებში და მოვდივართ იქამდე, რაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება ცოტა ხანი სანამ დასასრულისკენ წავა. ამის მერე დასასრულდა. ამის მერე დასასრულდა. ორნაცერე დასასრულდა. მივდივართ ფილმამდე, რომელიც ერთის, ანუ ამ ფილმს მე არ ვიღებ როგორც თავის თავად რაღაც მხოლოდ ეს ფილმი, აი ეს ფილმი ჩემი აზრით გამოხატულება ამ პერიოდში არსებული ნარატივებისა სიღარიბეზე, ხო? რომელსაც ჰქვია ბედნიერების კვალ და კვალ, სავარაუდოდ, ხო, ქართულად, სადაც ვილ სმიტი იწყებს როგორც ღარიბი ღარბი ადამიანი სან-ფრანცისკოში 80-იანებში, რომელსაც ჰყავს პატარა შვილი, რომელიც ყველაფერს აკეთებს და თელი ფილმი არის მტკივნეული რეპრეზენტაცია იმისა, თუ როგორ ცდილობს ეს ადამიანი დაუძვრეს სიღარიბეს, ხო? და როგორ აკეთებს ყველაფერს, რაც კი შესაძლებელია იმისთვის, რომ გამოძვრეს მისი არსებული სიტუაციიდან. და ერთის მხრივ ჩვენ შეგვიძლია აღვიქვათ ეს, რომ როგორც ძალიან გული სამაჩუყებელი და აი სწორედ რომ ათეტიკური, მაგრამ ხანდახან პათეტიკა მუშაობს ასეთ თემასთან დაკავშირებით, რეპრეზენტაცია სიგარების. მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ ეს არის ერთადერთი ყველაზე ამაზრზენი ფილმი, რომელიც მე ოდესმე მინახავს. ესეთი ამორალური და საშინელი ფილმი მე არ მეგულება მეორე. ხო? ანუ უყურეთ აუცილებლად იმისთვის, რომ განცვიფრდეთ. და თუ ეს ფილმი არ გაგანცვიფრებთ, დაფიქრეთ თქვენ ცხოვრებას. ასე ვიყო. რატო? ხო, ანუ რადიკალური ვარ და რატო? ვილ სმიტის პერსონაჟი და კალამბური მაგრამ სურათში ამჩნიეთ. ხო, ვილ სმიტის პერსონაჟი ამ სიღარიბიდან თავის თავი ამოყავს ისევ მისი ნებისყოფის საშუალებით. ნებისყოფით, რომელიც ფილმშივე ნაჩვენებია, რომ არის გამორჩეული. ანუ ეს მისი ნებისყოფაა. მაგრამ ფილმი, რომელიც ამ გამორჩეულობას, ამ მისი ნებისყოფის გამორჩეულობას ახატავს, მერე ისევე როგორც კონსერვატიული იდეოლოგია ავალებს ამ გამორჩეული ნებისყოფის გამოვლინებას, ფართო საზოგადოებას და ღარიბთა ფენას როგორც ფენას. ანუ ის რაც ვილ სმიტში არის გამორჩეული, ფილმში აყვანილია უნივერსალური წესის დონემდე. ეს შესაძლებელია ყველასთვის, ამბობს ფილმი. და ეს არის ელემენტარული სიბოროტე, ამის თქმა მინდა მე. ენტონი ჰოპკინსი შვენიერ ფილმში, სხვაგვარად შვენიერ ფილმში, რომელსაც ჰქვია The Edge, და რომელიც დაწერილია სხვათაშორის ფანტასტიკური დრამატურგის მიერ, დევიდ მამენტის მიერ, ყვირის ასეთ ფრაზას, ასეთ ფუნდამენტალურად ამერიკულ ფრაზას: What one man can do, another man can do. და მერე ისინი შედიან ალეკ ბოლდვინი და
Anthony Hopkins is shedding an am ritual or dimash. How it's amo zafu shiam pazo. What one man can do, another man can do. What one man can do, another man can do. Anu da kaca monumentu ya. Kaca ketebeli da amas chef miria net manet. Ho. Magram am pimshi es kaza mimar kulia in individualism tan romelic sored metramete saukumis traditsiis mikhebi dapilispirebulia bunebastan. Datli khavt mosaqvabi. Pinchi, ho? Da ra khdeba rodesats am ideas ra sheudzia et adamian sheudzia meori adamians ra khdeba rodesats es idea shen gadagaps bunebastan individis bunebastan brzolidan socialu sheshi. Ho da am ideas what one man can do another man can do. That shows the actions that are social mobile basabab. Machine is the anti-social. Radgan, social context, she missed Kma, from Rad shows the air, shows the mirrors. Aris, sorry that some anti-social with the Isa Nevis Hop has it up with them. Social reversia and prizes, if never the Ara. Rácek šeúdzlia, šeúdzlia meores. Aramed, arom šosla šeúdzlia ec, isra šeúdzlia meores. Aj es, ari sociálnu ideja. Arom šosla šeúdzlia ec, da šeúdzlia meores. Aj es, ari sazogadojeva. Da, sazogadojeva, da sazogadojevriv ideja, da gara panimate za imitiro, rác šeúdzlia ec, šeúdzlia meores, anti საზოგადოებრივია. Ამის გამინდა მე დღეს. Მეორე, ახლა შემოგთავაზებთ მეორე იდეოლოგიურ სლოგანს, რომელიც 90-იან წლებში გამოთქმული იყო ბილ კლინტონის მიერ. Jen Wilson-ის მერე გადავკვთავი. There's nothing wrong with America that cannot be fixed with what is right with America. Ambos ბილ კლინტონი 90-იან წლებში ანუ არაფერი არ ჭირს ამერიკას ისეთი, რასაც ვერ გამოასწორებს ამერიკა. შეიძლება მოგეჩვენოთ სასაცილო მაგალითად, მაგრამ მე გახსენებდით ბორნის ფილმთა სერიას. Jason Bourne. ახსო? ყველა ბორნის ფილმის სერიაში არის ქალი პერსონაჟი, რომელიც დამპალი კორუმპირებული სისტემის ნაწილია. მაგრამ იმ დამპალი კორუმპირებული სისტემაში არის სწორის და სიკეთის გამოხატულება, რომელთანაც ამ სისტემისგან განყოფილ ბორნს აქვს პირდაპირი კავშირი. სისტემა დამპალია, მაგრამ სისტემაში, სამშობლოშიც იგივე ხედავთ, სერიალ სამშობლოში, ხო? სისტემა დამყარია, მაგრამ სისტემაში აუცილებლად არის ვიღაცა, ვინც იმ სისტემის იდეალური მაგალითია. და ბორნს აქვს ცდომა ამ ადამიანზე. და იმიტომ რომ ამის გარეშე ბორნის წარმატება შეუძლებელია. ეს რომ არის, იმიტომ არის ეს პერსონაჟი ბორნის ყველა ვერსიაში. ჰეგემონიის შიგნით არსებული კაიტილი. ხო? რაც არის რეალურად აი ამ იდეის განსახიერება, რომ არაფერი არ ჭირს ამერიკას, რასაც ამერიკა თავად ვერ გამოასწორებს, და რა ხდება თუ ეს იდეა ინგრევა, რა ხდება თუ ეს იდეა მჟღავდება როგორც ტყუილი, რა ხდება თუ ბორნის ფილმებში არ არსებობს აი პამელა ტენდის პერსონაჟი, ხო? ყველაფერი ანუ მე იმის თქვა მინდა, რომ ერთის მხრივ არაფერი არ ჭირს ამერიკას, რასაც ამერიკა ვერ გადაწყვიტავს, შეიძლება იყოს სოციალური იდეა. რო ეს აღვხდება სოციალური, ანუ ჩვენ გვაქვს სოციალური პრობლემები და ჩვენ გადავწყვეტავთ ამ სოციალურ პრობლემებს. მაგრამ სინამდვილეში წარმოსახულ ცირჩეში ეს ყველაფერი დაიყვანება ისევ ბანალურ ინდივიდუალიზმამდე. ვიღაცა ერთი ტიპია,
ხო? და იმ ერთი ტიპის ნებაზე ისე მივდივართ ინდივიდის ნებასთან. როგორც საბოლოო პუნქტთან საერთოდ რაღაცის და სოციალურიაზე დამოკიდებულია ჩვენი გადარჩენა და კეთილდღეობა, ხო? ამას, აი ამ იდეას, აქ ძალიან მკაფიო გამოხატულებები რეალურ სამყაროში. ეხლა მე მინდა გადავიდე ერთი წამით, სანამ დავამთავრებ და საქართველოს მაგალითზე, საქართველოს მაგალითზე დავამთავრებ. განახოთ ორწუთიანი ნაწყვეტი კრებულისა ამერიკული ახალი ამბების კანალიდან Fox News-დან. სადაც საუბარი მიდის ამერიკელთა ღარიბ ფენაზე. ინგლისურად არის, განახებ და ვისაც ინგლისურად შეგიძლიათ მოსმენა მოუსმინეთ, მაგრამ მე მოკლედ გადავთარებ. და ისიც ფიქრობს და ხო, I don't think we are. No, Marx was just never demonized the workers. When you think of poverty, you picture this. But what if I told you it really looks like this? A new report showing poor families in the United States are not what they used to be. Now, many poor families have homes with cable TV, cell phones, computers, you name it, much, much more. Studies of existing numbers from two universities show that the very wealthiest income for the very wealthiest is down more than for any other group. And that very wealthy group, the top 1%, they're not recovered. I'm just going to give our viewers a quick run-through of what items poor families in America have. 99% of them have a refrigerator. 81% have a microwave. 78% have air conditioning. 63% have cable TV. The top 1%, their income during and after the crash went down 20%. The bottom 90%, their income went down 13%. So the rich took it on the chin. But government programs did help raise the lower and middle classes a little bit. That's why they didn't suffer quite as much as that top 1%. No, actually what you see is that the living standards of the poor have increased rather steadily for the last 30 years. And in fact, the poverty report has not accurately reflected their living conditions really for several decades. And if you want to look at the very, very wealthiest people, the top 1/10,000th of 1%, their income went from 39 million in 07 to 29 million in 2005. Yes, because if you could say we're here to redistribute from the rich to you, it turns out that the rich have suffered more than you. The image we have of poor people as starving and living in squalor really is not accurate. Many of them have things. What they lack is the richness of spirit. That's me. ანუ რომ შეგიჯამოთ ვიდრებმა იზარალეს უფრო მეტი კრიზისის დროს ვიდრე ღარიბებმა და ჩემი საყვარელი ფრაზა მათ აქვთ ნივთები და ეს არის განკიცხვის საბაბი. ასევე ამ ვიდეოსთან დამატებით გაიხსენეთ რომ ევროპაში ხშირად იყო დადებული ტოლბილთა სურათები iPhone-ებით, სადაც თუ ტოლბილს ჰქონდა iPhone-ები მემარჯვენები, ევროპელები, პოლიტიკური მემარჯვენეები ამბობდნენ, რომ აი როგორ შეიძლება ეს იყოს. ანუ რას ითხოვს ეს პერსპექტივა? პერსპექტივა, რომელიც იძახის, რომ ხალხო, ღარიბ ხალხს აქვს ნივთები. ანუ თავიდან ჩამოთვალა, რომ წარმოიდგინეთ მათ აქვთ მაცივრები, წარმოიდგინეთ მათ აქვთ გათბობა, ხო? ანუ და ეს აღხდა და ბოლოში იძახის, წარმოიდგინე მათ აქვთ ნივთები. რას მოითხოვს მაშინ ეს იდეოლოგია? ეს მოითხოვს დასჯით საქციელს, ეს მოითხოვს ღარიბთა თეატრალურობას, რომ შენ იარო დახეული ყურთხით არ ქონდეს ნივთები და მუდმივად გამოხატო შენი წარუმატებლობა და სიღარიბე. კონტრასტში ამ აღმატებულ ფენასთან იმისთვის, რომ შენ ხო განკიცხული და დასჯილი, როგორც ამბობს დურიტლი,
შენ არ მე არ ვარ არაფრის ვირსი და ვიცინოთ ყველას ამ ხედავ. ეს არის თანამედროვე გამოხატულება იმ შუა კლასის მორალიზმისა, რომელსაც ახსენებს დუბლიტრი. ბევრად უფრო მწვავე დოზით. სადაც დასჯა და დამცირება არის იდეოლოგიის მთავარი ღერძი. ან ისევე როგორც იმისთვის რომ Will Smithy Pursuit of Happiness-ში გახდეს ბოლოში მილიონერი და ფილმი ასე მთავრდება. Will Smithy ხდება მილიონერი, მაგრამ რა არის ფასი მისი გამილიონერებისა? არის ფილმის განმავლობაში მისი მუდმივი დამცირება. და ფილმი არის ამაზრზენი, ჩემის აზრით, სწორედ იმიტომ, რომ ის არის კონსერვატული იდეოლოგიის ფანტაზიის განსახიერება. ეს არის ის ნარატივი, უილ სმითის გამილიონერი, იმიტომ კონსერვატივი კი არ გეუბნება, რომ შენ არ გამილიონერდე და დარჩი ხარ. არა, ის რომ შენ გამილიონერდები კონსერვატიული იდეოლოგიის ფანტაზიის ნაწილია. მაგრამ სანამ შენ მიშვებული იქნები იქამდე, რომ კონდე შვება, შენ უნდა იყო დამცირებული. ხო? და აი ეს დამცირება არის ამ ხედვის, ამ რეპრეზენტაციის და ამ იდეოლოგიის მთავარი ღერძი. რა უნდა ამ წამყვანს, ამ გადაცემისა Fox News-ში, მას უნდა რომ ღარიბები იყვნენ დამცირებულნი, რაც არის მათი ბუნებრივი პოზიცია. და ახონდეთ ნივთები, ხო? ეხლა გადმოვიდეთ ქართულ კონტექსტზე და გადმოვიდეთ ახლახანს განვითარებულ ამბავზე ფრესკო, ხო? ფრესკო სუპერმარკეტების გარშემო. დანარჩენ ორ იმას არ წავიდით ხო საჯარო სტატუსი და მაგრამ წავიდით ხო პირველი გამოძახილი, პირველი ამონარიდი, პირველი გამოძახილიდან ფრესკოს წარმომადგენლებისა იმ ბრალდების წინააღმდეგ, რომ ისინი ცუდად ექცევიან მათ თანამშრომლებს, ხო? ეს გამოძახილები ასე ჟღერს: ქურდი ციხეში, უნიათო, უსაქმური და მუხთახორა ფრესკოს გარეთ, ბინძური ხელებით მურავი შეგვეხება ფრესკო ლუზერების გარეშე. აი ეს არის ხანი, ეს არის დამცირების იდეოლოგია, რომელსაც საზღვარი არ აქვს, ან ნაციონალური საზღვარი არ აქვს. ეს არის სწორედ იმ დამცირების და დასჯითი იდეის გამოხატულება, რომ ღარიბი უნდა დაისაჯოს და მადლიერი უნდა იყოს საერთოდ თუ რამე მოგეცა. ხო? რომელსაც ჩვენ ვხედავთ როგორც Pursuit of Happiness-ში, ასევე Fox News-ის რეტორიკაში. ხო? ეს მოითხოვს დასჯას. და ამ დასჯაში იმ სოციალური ფენის, რომელზე ჩვენ პირიქით ბრაზი გვაქვს, ხო? შეიძლება ვთქვათ, რომ ბრაზი იმ ლატენტური ცოდნისგან, რომელიც ჩვენ გაქრო, შენ მას პარავ. ყოველთვის ეგრე არ არის? ანუ შენ სადღაც იცი, რომ შენ ამ ადამიანის ხარჯზე ხარ მდიდარი და იმის მაგრად, რომ ეს აღიარო, შენ პირიქით ატრიალებ, რომ ის არის დამნაშავე. ხო, მაგრამ არ გვიდა ამდენი ფსიქოლოგიზირება, უბრალოდ დამცირების იდეოლოგია დავარქვათ ამას. მაშინ სადავარ დღეს, ხო? და დაუბრუნდეთ აქედან, მივატოვეთ რეალურ სამყაროს და დაუბრუნდებით წარმოსახვით, ხო? სადავარ დღეს. დღეს დღევანდელი შოუების, ყველაზე თანამედროვე შოუების მაყურებლებს შეიძლება და ასევე აი დანიელ ბლეიკის მაყურებლებს შეიძლება გვეჩვენოს, რომ ყველაფერი კარგად არის. რომ არის რეპრეზენტაცია ისეთი მარგინალიზირებული, არ მხოლოდ ღარიბი, არამედ მარგინალიზირებული ჯგუფებისა, რომელიც აქამდე არ მომხდარა. ხო? ღარიბი თეთრი კაცი, რომელიც იზოლირებულია, რომ გახდეს ჟიგოლო, გოგოები, რომლებიც არიან ბოჰემურ სიტუაციაში ნიუ-იორკში და ღარიბად ცხოვრობენ, ხო? ტრანსექსუალი შობები, რომელიც ცდილობს, რომ ოჯახი დაიკავოს ერთად და არ დაეშალოს, ხო? ციხეში აღმოჩენილი თეთრი გოგო და აგერ ატლანტად ღარიბი შავკანიანი ადამიანი და მარტოხელა სამშობლის, მარტოხელა დედა. მაგრამ
Ακαντ, ουάγρεσαν προβλεμούρια, εις, ρομ καβέλα αμ μαγαλίτσι, ρεπρεζέντατσια γβάκ άρα σοτσιαλούρι πέρις, άρα με ινδιβιδεβίς, δα άρα μπορώ τσβεούλεβριβι ινδιβιδεβίς, άρα μεν ουάγρεσαν προβλεμούρι ινδιβιδεβίς. Καβέλα αμ σόουσι, έτμανετς χβδέπα, προβλεμούρια, да социјалури рагаца схванишли социјалури гарантуваа. Хо, магалитар, ми ухедава ти ми саро, ми харија да ми ресално ми да мој да мо, ану, вело дебо и шоу сомали фа, трансгендер, адамијанзе, их не бода, хо, а вело хубе ме пира да трансперенц, и ми тоа арше ми злија, ај пред привилегиребуле, социјалури, privilegium robis ureba, romelis gansafiereba, caris preferuanebis ojah. Anshemilia in privilegium robis ureba, romelis gansafiereba, caris tetri gogo, romelis cedis cichesh. Radomari sajiro, ro cichesh, shemichvano tetri gogos mesheov. Ან მე მაყურებელ იდენტიფიკაციას ვაკეთებ ამ თეთრ რობოსთან ბურჟუაზიულ აღმატებული თან უი ბურჟუაზიული აღმატებული თეთრი რობო მოხდა ციხეში და მას უნდა შევყვეთ ციხის სამყაროში კი მე ფათაშორის ორანჯის ნიუ ფლაი აკეთებს იმას რასაც აკეთებს Game of Thrones ასევე ფათაშორის ან ნედ სტარკი საჭიროა რომ მოხვდეს მთავარი პერსონაჟი არა უპაურად ხდება აქ მაგრამ გაწერე მას გვერდზე იმისთვის რომ ჩვენ დავინახოთ დანარჩენები ხო მაგრამ ერთი სამი სეზონი მაინც ამ გოგოს პერსპექტივიდან მოყვება ყველა ადამიანი ამ შოუში მაინც არის საბოლოო ჯამში უაღრესად პრივილეგირებული და ის მათი გარიგულობა რომელიც გამომდინარეობს მათი განსხვავებული ნიშნებიდან მაინც არ ასახავს ეკონომიკურ სოციალურ პრობლემურ სტრუქტურას მთლიანობაში. მაშინ სად არის იმედი და მივედი ბოლოს საიტამდე. მაშინ სად არის იმედი? იმედი უკვე იყო, იმედი უკვე დასრულებულია და იმედს აღარ ჰქონია განმეორება. ერთი იმედი ჰქონდა დიკენსთან მე-19 საუკუნეში და მეორე იმედი ჰქონდა 2004 წელიწადს HBO შოუში The Wire. და ნახტომი ამ ორ იმას შორის, ნაწარმოებს შორის მართლაც ამხელაა. ესეც რადიკალური აზრი მინდა გამოხატო, რომ დიკენსის მერე არ ყოფილა ესეთი რაღაცა როგორც Wire და Wire-ის მერე არ ყოფილა ესეთი რაღაცა როგორც Wire. ხო დღემდე რამდენი თითქმის 15 წელი გავიდა ამ შოუს მერე და დღემდე მთელი ამ უკვე ვითომ ლიბერალური პროგრესული საზოგადოების სიახლში სადაც მიღებულია ჰომოსექსუალობა, მიღებულია ტრანსგენდერობა, მიღებულია ყველაფერი არ ყოფილა ისეთი შოუ როგორიც არის Wire რომელიც არის 21 საუკუნის მინიმუმ თუ არა მეორესი თუ არა მეოცესი უდიდესი ტექსტი ლიტერატურაში, კინოში, ტელევიზიაში. ამხელა ტექსტი, რამხელაც Wire-ია, ჯერ არ დადებულა. და როდის დაიდება, არ ვიცი. მაგრამ მე დღეს მინდა იმისი თქმა, რომ ანუ არამეცნიერული რაღაცა მინდა, არამედ კრიტიკული რაღაცა მინდა, რომ თქვა. Wire-ი არის ის, რაც საჭიროა. Dickens-ი არის ის, რაც საჭიროა. Girls, I Daniel Blake, Orange is the New Black, ეს ყველაფერი არ არის ის, რაც საჭიროა. რადგან ისინი მაინც განჭოლილია მათში ნების ყოფის იდეა. რაც სწორედაც რომ არ არის Wire-ში, ვინ არის მთავარი გმირი? არ აქვს Wire-ს მთავარი გმირი. Wire-ის მთავარი გმირი არის სოციალური ფენა, როგორც ასეთი, რომელსაც ჩვენ ვხედავთ პერსპექტივის ცვლებადობიდან გამომდინარე. და ამ პერსპექტივის ცვლებადობიდან იქმნება სრული ფენის სურათი. კი, ერთის მხრივ ძალიან მიმზიდველია ის, რომ შენ როგორც ხელოვანმა აიღო ინდივიდი,
და მისგან შექმნა სიმბოლო და თქვა აი სიმბოლო ფენისა მაგრამ მე მინდა და არაფერი ამას არჭის ნუ თქვა მაგრამ მე მინდა ის რომ უკეთესია აი სწორედ ასეთი სტრუქტურის საწინააღმდეგოდ მუშაობა სადაც ჩვენ არ ვიღებთ ინდივიდს და მის ნებას როგორც სიმბოლოს არამედ ჩვენ ვცდილობთ რეპრეზენტაციას სრული სოციალური ფენისა და ყველა ხელოვანი დღეს მწერალი რეჟისორი თუ შოუს პროდიუსერი უნდა მიისწრაფოდეს იმისკენ რასაც აკეთებს და გააკეთა ვაერმა შეიძლება კითხო? კი. ანუ ფერინიც ცდილობს იყოს აპოლიტიკური, ანუ ესე იგი თავს არ იდებენ, მაგრამ აპოლიტიკურობა სინამდვილეში შეუძლებელია, ეს ეს დავით. პიროვნებების ცხედვა, ანუ პიროვნების ნების ყოფა, ეს არის კონტექსტიდან ამოვარდნილობა, მაგრამ კი, პირომ ან ნების ყოფის ნარატივები ჩემი საზრით არის ის, რაც უპირისპირდება იმის შესაძლებლობას, რომ წარმოიქმნას უფრო ფართო კონტექსტი, ნამდვილად. ეს რეაქცია მემარცხენეობაზე, ალბათ. ეს მემარცხენეობაზე? რეაქცია. როგორ, აბა როგორ? ანუ ანტიმემარცხენეობა. რა ანუ რას უპირისპირდება მემარცხენეობაში? მემარცხენეობაში ყველა თანასწორია, ყველა ერთფერდაში განიხილება, ყველა ანუ რაღაც საბჭოთა მემარცხენეობის იდეაში, სადაც გვაქვს საზოგადოება, სადაც ინდივიდი. ხო, ანუ ინდივიდუალიზმი როგორც ასეთი, ხო, ამერიკული იდეაზე დღემდე მიგმულია ეს ინდივიდუალიზმი. და შესაძლოა ტოტალიტარული მთავრობების იდეოლოგიებს მეოცე საუკუნეში სწორედაც რომ დაუპირისპირო ნების ყოფის იდეა. მაგრამ ამას მე მოყვება ის, რომ სწორედ ეს ნების ყოფის იდეა არის ის, რასაც მიყევხარ ჩემი საზრით უკიდურეს მემარჯვენე პუნქტამდე. ანუ ნების ყოფას, როგორც ასეც მე აბსოლუტურად კი არ ვუარყოფ. ამის გაკეთება შეუძლებელია. ისევე როგორც მარჯვნიდან სტრუქტურის უარყოფა, ხო, არის აბსოლუტურად შეუძლებელი, სრულიად. მაგრამ მე ვიძახი იმას, რომ დღეს ჯოხი, ასე ვთქვათ, იდეოლოგიური ჯოხი, გადაღუნულია უკიდურესად ნების ყოფის ნარატივებში. ყველგან არის ნების ყოფის ნარატივი. ფრესკოს მუშაკებზე არის ნების ყოფის ნარატივის ის, ყველგან სიღარიბეზე არის ნების ყოფის ნარატივი, თანამედროვე ლიბერალურ შოუებში არის ნების ყოფის ნარატივი, ყველგან არის ნების ყოფის ნარატივი, სტარიკი მორეში არის ნების ყოფის ნარატივი და ანუ იქნებ რაღაც ალტერნატივა ვნახოთ, ალტერნატივა რომელიც თურმე არსებობს. კი, სამწუხაროდ მე მოვიყვანოთ ორი მაგალითი. დიკენსი და ვაერი. სამწუხაროდ. დანარჩენი მთელი ლანდშაფტი მოფენილია ნების ყოფით. ხო? და ისინი ისეთ სამყაროებს ქმნიან, სადაც ეს აქტუალურიც არ არის. ეს რთულია, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემი საზრით ამისკენ უნდა მიისწრაფოდეს დღეს ხელოვანი და თანამედროვე პოლიტიკური და სოციალური რეალობის გამოწვევა არის ასეთი ხელოვნების წარმოება. დიდი მადლობა.